темы, связанные с отношением с гуру. და ჩვენ ვსაუბრებთ თემაზე, რომელიც აკავშირებულია გურუსთან და ინიციაციასთან. Как это происходит в Искон. როგორ ხდება ეს ისკონში? В прошлый раз мы говорили о гуру Парампаре. წინაჭერზე ჩვენ საუბრობდით გურუ პარამპარაზე, Сампрадая, гуру Парампара. სამპრადაიაზე და გურუ პარამპარაზე სათუჯამში. Также о том, каким качествами должен обладать настоящий гуру. და ასევე იმ თემაზე თუ რა თვისებებს უნდა ჰქონდეს ნამდვილი ჭეშმარიტი გურუ. Вначале даже мы говорили о том, какие будут гуру. დასაწყისში ჩვენ მასში საუბრობთ თუ როგორები არსებობენ გურუები. Гуру это не только тот вайшнав, который дает нам посвящение. გურუ არ არის მარტო ის ვაიშნავი, რომელიც ჩვენ ინიციაციას გვაძლევს. Гуру это любой вайшнав, который нам наставление, чтобы помочь нам стать ближе к Кришне. გურუ არის ნებისმიერ ვაიშნავი, რომელიც ჩვენ გვაძლევს დარიგებებს იმისთვის, რომ ახლოს ახლობლები გავხდეთ კრიშნას. При условии, что это правильное наставление, которое следует духу нашей парампары. იმ პირობით, რომ ეს არის სწორი დარიგებები, რომელიც მიყვება ჩვენს გურუ პარამპარას. И при условии еще того, что они соответствуют нашему уровню. და კიდევ იმ პირობით, რომ ისინი შეეფერება ჩვენს დონეს, ასე ეს დარიგებები. Потому что если наставления даже правильные сами по себе, но они не соответствуют уровню ученика, то это не будет благоприятным. იმიტომ რომ თუ თავის დარიგებები სწორია, მაგრამ ის არ შეესაბამება მოწაფის დონეს, მაშინ ეს დარიგებები ვერ მოიტანს სიკეთეს. Обычно это когда человек начинает, например, преждевременно вдохновлять на какое-то отречение. როგორც წესი ეს არის, როდესაც ადამიანს აძლევენ სულისკვეთებას, მოტივირებას ახდენენ მისი დროზე ადრე განდეგილობა მიიღოს. Когда человеку говорят, что ты же хочешь быть чистым преданным, поэтому ты должен бросить всю эту майю, работу, семью. როდესაც ადამიანს ეუბნებიან, რომ შენ ხო გინდა რომ გახდე წმინდა ერთგული, მაშინ მიატოვე სამოსახური ეს მაია მიატოვე. Кришна заботится о тех, кто ему предается. Успокойся. Кришна зрунავს მათზე, ვინც მას მიენდობა, ნუიღელებ. Но если человек еще не готов, если у него сильной привязанности и нет глубокой веры в Кришну, он будет страдать. მაგრამ თუ ადამიანი ჯერ არ არის მზად და მას არ გააჩნია ღრმა რწმენა კრიშნასი, მინდობის უნარი, სწორად მაშინ ის დაიტანჯება. В результате этого он все равно не сможет следовать отречению и, скорее всего, вообще уйдет и обидится. ამის შედეგად ის საერთოდ საბოლოო ჯამში ვერ გაყვება განდეგილობის გზას და ბოლოს განაწმენდება და წავა საერთოდ. Другой вид, например, неправильных наставлений, это когда человеку советуют медитировать на лилы Кришны сразу. მეორე სახის არასწორი დარიგებებისა არის, როდესაც ადამიანს რჩევას აძლევენ, რომ ეგრევე და დროზე ადრე დაიწყოს медитация კრიშნას ლილებზე. Так называемая аштакалия лила, то есть что Кришна делает каждые 8 периодов суток. ეგრეთ წოდებული აშტაკალია ლილა თუ რასაკეთოს კრიშნა 24 საათის მანძილზე ყოველ პერიოდში. На отношении его с Гопи. მის ურთიერთობას გოპებთან. Если у человека есть еще вожделение, материальные желания, то это будет не только не поможет, это будет еще хуже. ადამიანს კიდევ აქვს ნება, უბრალოდ განსხვავების სურვილი, მაშინ ის არასწორად დაიხმოს ამას და არ დაეხმარება მას ის. Потому что он будет думать о лилах Кришны материальным образом. იმიტომ რომ ის დაიწყოს ფიქრს კრიშნას ლილებზე მატერიალური სახით. То есть он будет в заблуждении относительно своей ситуации. ის იქნება უმეცლებაში თავისი სიტუაციიდან გამომდინარე.
будет гордиться, გაამაყდება, что он имеет доступ и занимается самыми возвышенными вещами. რომ მას გააჩნია წვდომა და დაკავებულია ყველაზე ამაღლებული რაღაცეებით. И будет совершенно бесполезен для какой-то реальной деятельности, особенно для проповеди. და აბსოლუტურად უნარო იქნება, ანუ გამოუსადეგარი იქნება ნებისმიერ ტიპის ქმედებისთვის, განსაკუთრებით კი ქადაგებაში. Существует и много других вариантов, как наставления могут быть в принципе правильными, но для данного конкретного преданного они неприемлемы, неблагоприятны. ასევე კიდე სხვა მრავალი მაგალითი თუ როგორ შეიძლება იყოს დარიგებები არასწორი, რომელიც პრინციპში კარგია და სწორია, მაგრამ კონკრეტული ერთგულისთვის არ არის ეს. Поэтому, чтобы быть серьезным гуру, необходимо обладать опытом духовным и очень ясным пониманием. ამიტომაც იმისათვის რომ პიროვნება იყოს სერიოზული გურუ, უნდა გააჩნდეს დიდი გამოცდილება და სულიერი, ასე ვთქვათ, და ბარგი უნდა ჰქონდეს. Это же относится к ученикам, то есть они должны знать, к кому стоит обращаться за советом, с вопросами. ეს ასევე მიესადაგება მოწაფეებს, მათ უნდა იცოდნენ და ესმოდეთ თუ ვისთან ღირს კითხვებით მისვლა და დარიგებების თხოვნა. Кого нужно слушать, а кого не нужно слушать, даже если он вайшнав. ვისი მოსმენა ღირს და ვისი მოსმენა არ ღირს, თუნდაც ის ვაიშნავი იყოს. Говорится, что если вайшнав, не говоря уже о том, что если человек не вайшнав, საერთოდ საუბარიც კი ზემეთე იმაზე თუ ადამიანი ვაიშნავიც არ არის. даже если он говорит о Кришне, და თუნდაც ის საუბრობდეს კრიშნაზე, то эти разговоры от Кришны, они будут действовать как яд. მაშინ ეს საუბრები კრიშნაზე ის იმოქმედებს როგორც შხამი, как молоко, к которому прикоснулась змея, როგორც რძე, რომელსაც გველი შეეხო. становится ядовитым. Также такая Кришна Катха из уст непреданного, она становится особенно ядовитой. ესეთი რძე ხდება მომწამლელი და ასეთივე კრიშნა კათხა, ესაც მომწამლელი ხდება. Не следует, понятное дело, слушать всяких имперсоналистов, эзотериков, сахаджи-йогов и так далее. Ну, ისედაც გასაგებია, რომ არ არის მოსმენა იმპერსონალისტების, ეზოთერიკების და საჰაჯია йогების ისტორიები. То есть мы вначале преданный, он не должен быть таким всеядным. Всеядным. То есть есть все, что видит, и все, что попадается. დასაწყისში ერთგული არ უნდა იყოს ეს ყველაფრის მჭამელი, რასაც ხედავს. Потому что он может легко съесть какую-нибудь отраву или что-нибудь испорченное. იმიტომ რომ მას ძალიან მარტივად შეუძლია შეჭამოს რაღაც შხამი და რაღაც გაფუჭებული. В начальной жизни обычно преданный, он подобен новорожденному ребенку. სულიერ ცხოვრებაში და სულიერ დასაწყისში ადამიანი გავს ახალდაბადებულ ბავშვს. То есть новорожденный ребенок единственное, что он может переварить, это материнское молоко. და რაც შეუძლია ახალდაბადებულ ბავშვს გადამუშავოს, გადახაროს ერთადერთი არის ეს დედის რძე. Чуть позже он становится способным переваривать коровье молоко, какие-то кашки. ცოტა მოგვიანებით მას უნარი უჩნდება, რომ გადაამუშავოს ძროხის რძე და რაღაც ფაფები. Но чтобы он мог есть всю остальную пищу без вреда для здоровья, должно пройти несколько лет, хотя бы 2 года. და იმისათვის, რომ მას შეძლოს მთელი საკვების გადამუშავება, განსაკუთრებით უხეში საკვების, მაშინ უნდა გავიდეს გარკვეული პერიოდი, მინიმუმ 1 ან 2 წელი მაინც. Поэтому вначале нужно слушать того вайшнава или тех вайшнавов, в которых мы верим, которые признаются всеми остальными вайшнавами у нас в обществе. ამიტომ დასაწყისში ჩვენ უნდა ვუსმინოთ და მივიღოთ დარიგებები იმ ვაიშნავისგან, რომელიც ჩვენ გვჯერა და რომელებიც აღიარებულები არიან მთელი ვაიშნავური საზოგადოების მიერ. Они думают, вот, там же столько интересных вещей. ისინი გვეუბნებიან, რომ შეხედე აქ ხო რამდენი საინტერესო რამ არის განსაკუთრებით ინტერნეტში.
нужно почитать, послушать. Может быть, там что-то очень полезное для меня будет. Наверняка есть. უნდა მოვუსმინო და წავიკითხოთ იქნებ რაიმე ჩემთვის საინტერესო იქნება, სასარგებლო, ალბათ უოჭველი იქნება რამე. Это не лучший вариант, ეს არ არის საუკეთესო ვარიანტი. особенно интернет. განსაკუთრებით ინტერნეტი. Это лучшее место, чтобы закончить свою духовную жизнь. ეს საუკეთესო ადგილია იმისათვის, რომ შენი საკუთარი სულიერი ცხოვრება დაასრულო. Если вы просто в обычном интернете наберете Международное общество сознания, ИСКОН, თუ თქვენ უბრალოდ ინტერნეტში აკრიფავთ საერთაშორისო საზოგადოება ისკონი, особенно если наберете гуру ИСКОН, და განსაკუთრებით თუ გურუ ისკონს აკრიფავთ, то процентов на 80, наверное, а то и больше, все, что там выскочит, это будет просто проявление людской зависти. და უმეტესობა რაც იქ ამოვარდება, ალბათ სადღაც 80%-მდე იქნება ადამიანური შურის გამოვლინება. Где будет сплошная критика и оскорбление. სადაც იქნება სრული კრიტიკა და შეურაცხყოფები. Итак, шикши гуру должны быть правильные. შიქშა გურუები უნდა იყვნენ სწორები, თქვა სწორი შერჩეულები, თქვა. правильно выбранными. Они должны быть настоящими вайшнавами и настоящими последователями Шрила Прабхупады. ისინი უნდა იყვნენ ნამდვილი ვაიშნავები და ნამდვილი მიმდევრები შრილა პრაბჰუპადას. И они должны быть достаточно зрелыми, და ისინი უნდა იყვნენ საკმაოდ მომწიფებულები, чтобы давать правильное наставление, учитывая уровень и ситуацию преданного. იმისათვის რომ შეძლონ სწორი დარიგებების მიცემა გამომდინარე ერთგულის კონკრეტულ დროში, კონკრეტულ მოთხოვნილებებზე და დონის. И тем более это относится к дикше гуру. და მით უმეტეს ეს მიეკუთვნება დიქშა გურუს. Дикшу гуру еще более обычно такие серьезные требования. როგორც წესი დიქშა გურუს მიმართ უფრო სერიოზული მოთხოვნებია. Есть также еще чайти гуру, о чем мы говорили. ჩაიტი? Чайтия. არსებობენ ასევე ჩაიტია გურუები, რომელსაც აგვისაუბრია ჯერ. Чайти гуру означает гуру в сердце. ჩაიტია გურუ ნიშნავს გურუ გულში. Потому что Господь присутствует как параматма в сердце каждого. იმიტომ რომ უფალი არის როგორც პარამატმა ყოველი ცოცხალი არსების გულში. Ну, нужно очень хорошо понимать, ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, что по-настоящему слышать голос параматмы изнутри нужна очень большая частота. რომ ნამდვილად რომ გავიგოთ პარამატმას ხმა გულიდან, ამისათვის საჭიროა ძალიან დიდი სისუფთავე. И только тот преданный, который научился следовать гуру, который у него есть, уже реальному гуру, და მხოლოდ ის ერთგული, რომელმაც ისწავლა, მიყვეს რეალურ გურუს, ან რომელიც უკვე ყავს მას, не то что реальному, так скажем, видимому гуру, არა თუ რეალური, არამედ ესე თქვა და ხედვადი გურუს. только если он научился хорошо следовать гуру, человек, только тогда он может на самом деле доверять тому, что он слышит в своем сердце. თუ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მან ისწავლა რეალურად ნამდვილად მიიყოლა გურუსი, მაშინ მხოლოდ მაშინ შეუძლია მას ენდოს ამ გულიდან მომდინარე ხმას. Потому что обычно у начинающего преданного то, что он слышит из сердца, это голос материального ума, голос ложного эго. იმიტომ რომ როგორც წესი დამწყები ერთგულის გულიდან რაც მას ესმის, ეს ხმა როგორც წესი ეს არის მატერიალური სურვილების ხმა და ცრუ ეგოს ხმა. И их не стоит принимать серьезно вообще. და მათი მიღება საერთოდ არ არის. Но некоторые преданные уверены, что это Кришна говорит. ზოგიერთი ერთგული დარწმუნებულია სრულად რომ ეს კრიშნა საუბრობს. Но если сравнить то, что говорит Кришна в Бхагавад-гите, и то, что говорит Кришна у них в сердце, то получится, что у Кришны какое-то раздвоение личности. მაგრამ თუ შევადარებთ იმ კრიშნას, რომელიც მათი გულიდან საუბრობს და იმ კრიშნას, რომელიც საუბრობს ბჰაგავად-გიტიდან, გამოდის, რომ კრიშნას რაღაც პიონების გაურება ჭირს. Скорее всего, из сердца говорит какой-то Ракшас. ის ალბათობით გულიდან საუბრობს რომელიღაც რაქშასი. Или Ракшасини.
ან რაქშასი ქალი, который одел на себя павлиний перо, რომელმაც გაიკეთა თავზე ფარშევანგის ბუმბული. желтый тхоти, может быть, даже. შეიძლება ყვითელი თხოტიც კი ჩაიცვა. Но это не меняет суть дела, он все равно ракшас. მაგრამ ეს არ ცვლის საქმის არს, მაინც რაქშასია. Вот. Но когда преданный очень искренне и серьезно уже долгое время следует духовному учителю, მაგრამ ოდესაც ერთგული უკვე ძალიან დიდი ხანი და ძალიან სერიოზულად მიყვება სულიერ მოძღვარს, то, конечно, Кришна из сердца будет помогать ему и вести его. მაშინ რა თქმა უნდა კრიშნა დაეხმარება მას გულიდან რომ მიმართოს ის. И особенно в тех случаях, когда нет возможности получить наставление и помощь от гуру, განსაკუთრებით იმ შემთხვევებში, როდესაც არ არის შესაძლებლობა რომ მიიღოს დარიგებები და დახმარება გურუსგან, может быть, гуру уже ушел с этой планеты, შეიძლება გურუ უკვე წავიდა ამ პლანეტიდან, или нет возможности связаться с ним и вообще с кем-то из вайшнавов связаться. ან არ არსებობს საშუალება რომ დაუკავშირდეს ან ვინმე რომელიმე ვაიშნავს დაუკავშირდეს. Конечно, в этом случае Кришна даст подсказку, даст разум преданному, как правильно поступить в сложной ситуации. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კრიშნამ მისცემს უკანახებს და დაეხმარება თუ როგორ მოიქცეს ერთგული. Но опять же, то, что Кришна подсказывает, оно никогда не противоречит тому, что говорит наш гуру, который воплощен в теле. მაგრამ კვლავ და კვლავ ის რაც კრიშნა განახობს გულიდან ის არასდროს არ ეწინააღმდეგება იმას, რასაც ჩვენ გვეუბნება გურუ, რომელიც სხეულშია გამოლენილი. Так, потом это разные типы гуру. შემდეგ ექნება სხვადასხვა ტიპის გურუები. Потом мы говорили о качествах настоящего духовного учителя. შემდეგ ჩვენ საუბრობდით ნამდვილი ჭეშმარიტი სულიერი მოძღვრის თვისებებზე. Давайте вспомним, let us remember these qualities. მოდით გავიხსენოთ, какими качествами он должен обладать. როგორ თვისებებს ნახულობდეს ის. Гучи. Ну, в первую очередь он должен быть парампары, он у него также есть настроение следования своему духовному учителю. Да, то есть первое, что он парампари, это что значит? Что он парампари? Это значит, что он следует своему духовному учителю. Что у него есть духовный учитель, он следует его указаниям. Да. პირველ რიგში ის რომ ის პარამპარაში იმყოფებოდა და მას თავად ყავს გურუ და თვითონაც მიყვება თავის სულიერ მოძღვარს. Так, хорошо, так еще какие качества? Максим, скажи. В первую очередь мы сейчас говорим о дикше гуру. პირველ რიგში ჩვენ ახლა საუბრობთ დიქშა გურუზე. მან უნდა იცოდეს შასტრების არსი და გვასწავლიდეს ამას ჩვენ სასწრაფოდ. Он должен знать суть шастры, и он должен передавать это знание нам во благо нам. Да, он должен знать смысл шастры, выводы шастры, и уметь их представить ученикам так, чтобы было понятно и ясно. კი მან უნდა იცოდეს შასტრების თავარი არსი და უნდა შეეძლოს, უნდა კონდეს უნარი, რომ გადმოსცემს მოწაფეებს ისე, რომ იყოს გასაგები და ახალი. То есть должен уметь в первую очередь рассеять сомнения. პირველ რიგში უნდა შეეძლოს ეჭვების გაფანტვა. Дать такие советы и указания, которые будут реально работать в жизни. მოგიშნა შეეძლოს ისეთი დარიგებების და არჩევების მოცემა, რომელიც რეალურ ცხოვრებაში დაგვეხმარება. Еще? კიდევ? Дарика, может быть, сказать. Что Дариком თქვას? Он всегда должен следовать и практиковать духовную практику. Да, но по большому счету он должен
быть утвержден в этой духовной практике, კი, დიდწილად უნდა იყოს ის ყარად უნდა იდგეს სულიერ პრაქტიკაში. то есть он имеет очень твердую веру в этот путь. ანუ მას გააჩნია ძალიან მყარი წნენ ამ გზას. Вот. И также это значит, что он всему следует очень, всему следует строго, ეს ასე ნიშნავს იმას, რომ ის ძალიან ყველაფერს მიყვება საკმაოდ ძალიან მკაცრად, что он имеет вкус к этому. რომ მას გააჩნია გემო ამის მიმართ. Да, это тоже очень важное качество. ესაც ძალიან მნიშვნელოვანი თვისებაა. И последнее еще, что можно отметить, და ბოლო კიდევ ისი გასმაც შეიძლება. last but not least, У него должно быть желание, несмотря на то, чтобы он хочет привести к Кришне. да, то есть он должен быть бескорыстен. მას უნდა გააჩნდეს სურვილი, რომ მიიყვანოს სხვები კრიშნასთან, ან ის უნდა იყოს უანგარო. То есть он хочет, во-первых, просто помочь ученику ანუ მას სურს პირველ რიგში უბრალოდ დაეხმაროს მოწაფეს и хочет удовлетворить своего духовного учителя, და სურს დააკმაყოფილოს თავისი სულიერი მოწვარი, выполняя вот это служение дикшигуру. რომ შეასრულოს ეს მსახურება დიქშაგურის. То есть он не хочет получать каких-то дивидендов от учеников ანუ მას არ სურს რაიმე დივიდენდები მიიღოს მოწაფეებისგან, в виде служения, денег, прославления, комфорта. მსახურების სახით, ფულის სახით, ხების სახით თუ კომფორტის. То есть по большому счету он должен быть свободен от каких-то, не находиться под влиянием материальных желаний и привязанностей. დიდწილად ის უნდა იყოს თავისუფალი და არ უნდა იყოს მატერიალური კომფორტის თუ მიწაჭულობის გავლენის ქვეშ. Если, в принципе, если он не находится на самом высоком уровне духовной, და პრინციპში თუ ის არ იყოფება სრულიად ამ ყველაზე ძალიან მაღალ საფეხურზე სულიერ ცხოვრების, у него могут оставаться какие-то остатки материальных привязанностей, მას შეიძლება რჩებოდეს გარკვეული ნარჩენები მატერიალური მიზაჭულობების, может быть, какие-то остатки материальных качеств, შეიძლება რაღაც მატერიალური თვისებების რაღაც ნარჩენები, но он не руководствуется ими в своей жизни. მაგრამ ის არ ხელმძღვანელობს მათით თავის ცხოვრებაში. Например, я, конечно, не гуру, это точно, მაგალითად, მე რა თქმა უნდა გურუ არ ვარ, но у меня так или иначе есть какие-то материальные привязанности. მაგრამ მე ასე თუ ისე მაქვს გარკვეული მატერიალური მიზაჭულობები. Например, я люблю сыр хороший. ეს ის მე მიყვარს კარგი ყველი. Лука знает. ლუკა მიცის. Вот. А матаджи Ананга читанию, поскольку здесь нет, я не нашел хорошего вегетарианского сыра, нужного мне. მე იქნა გამოდინა რომ მათაჯი ანანგა ჩაიტანე მათაჯი აქ არ არის, მე ვერ ვიყავი კარგი ვეგეტარიანული ყველი. Когда она ездила в Сочи, в Россию, я специально попросил ее килограмм сыра привезти оттуда. როდესაც ის რუსეთში სოჭიში გაემგზავრა, მე სპეციალურად თხოვე და ჩამომიტანა იქიდან კილოგრამი ყველი. Но все-таки я не стараюсь строить свои отношения с преданными на основании того, могут они мне сыр достать или нет. მაგრამ მაინც მე ცდილობ რომ იმის მიხედვით არ ავაწვევ გულებთან ურთიერთობა მომიტანენ ისინი ყველს თუ არა. То есть это второстепенный момент. Но если могут помочь, то хорошо. ეს მეორე ხარისხოვანი მომენტია, თუ შეძლებენ დახმარებას, ეს კარგია. Но не могут, все равно их будут ценить, уважать, любить. მაგრამ თუ ეს შეძლებენ, მე მაინც დავაფასებ და მეყვარებიან. То же самое иногда, может быть, духовный учитель, он такой строгий, может быть, немножко гнев проявлять. სწორედ ასევე სულიერ მოძღვარი შეიძლება მკაცრი იყოს ზოგჯერ და ხანდახან მრისხანებასაც ავლენდეს. Но он все равно в отношениях, склонность такая может быть. შეიძლება Inclination to become. ესეთი მიდრეკილება ქონდეს. Но все равно в отношениях с учениками он это контролирует. მაგრამ მაინც აკონტროლებს ამას მოწაფეებთან მიმართებაში. Не то, что у него сегодня плохое настроение, არა თუ ისე რომ მას დღეს ცუდი განწყობა აქვს и он всех учеников подряд ругает, да?
და ის ყველა მოწაფეს თანმიმდევრობით მიყოლებით ეჭვება. Хотя действительно из-за какого-то достаточного влияния гун у него может быть плохое настроение. მაგრამ შეიძლება მართლაც გარკვეული გუნების ზემოქმედების ქვეშ მასშტაბურად ცუდი განწყობა ჰქონდეს. Но он способен это отодвинуть в сторону, მაგრამ მას გააჩნია უნარი, რომ ეს გვერდით გადაწიოს действовать правильным образом. და იმოქმედოს სწორი სახით. По крайней мере, то есть гуру должен быть способен, да, отодвигать в сторону вот эти остатки своей материальной природы. მაგრამ დიდწილად გურუს უნდა გააჩნდეს უნარი, რომ შეძლოს თავისი მატერიალური გუნების ნარჩენების გვერდზე გაწევა. Конечно, когда гуру достигает высшего уровня, у него уже не остается материальной природы, да. რა თქმა უნდა, როდესაც გურუ აღწევს უმაღლეს საფეხურის დონეს, მას აღარ რჩება მატერიალური გუნების ნარჩენები. Так. И да, это основные качества. ეს არის ძირითადი თვისებები. Да, и он принимает служение от имени Парампары, от имени своего духовного учителя. და ის იღებს მსახურებას თავისი პარამპარას სახელით და თავისი სულიერი მოძღვრის სახელით. На любой церемонии дикши, посвящения, ნებისმიერ ცერემონიაზე დიქშის, ანუ ინიციაციის, но, похоже, никто из вас ни разу не был на церемонии дикши еще, да? Максим такой, როგორც ჩანს, არც ერთ თქვენგანი არ იყო ჯერ დიქშას ცერემონიაში, რომ მაქსიმი იყო. где-нибудь на фестивале мог попасть. შეიძლება სადმე ფესტივალზე მოხდა ესეთ. Но когда духовный учитель принимает ученика, собирается дать ему духовное имя и четки, როდესაც მასწავლებელი იღებს მოწაფეს, он обычно говорит: როდესაც ის მოწაფეს იღებს და აძლევს სულიერ სახელს, როგორც ის ეუნება. от лица гуру Парампары и Шилы Прабхупады გურუ პარამპარას და შრილ პრაბჰუპადას სახელით я даю вам посвящение, даю вам имя, да, მე გაძლევ თქვენ ინიციაციას და გაძლევ თქვენ სახელს. да, и святое имя тоже. Да. და წმინდა სახელსაც გაძლევთ. То есть он всегда ощущает себя слугой своего гуру Шрилы Прабхупады и всех ачарьев. ის ყოველთვის აღიქვავს თავის თავს თავისი გურუს და შრილ პრაბჰუპადას მსახურად. То есть это смирение. ეს არის თავდაბლობა. То есть оно должно быть обязательно настоящего гуру. ეს აუცილებლად უნდა ქონდეს ნამდვილ ჭეშმარიტ გურუს. ვопросы. ანუ სულ მაინტერესებდა რა და ეხლა მომეცა შესაძლებლობა რომ დავწვათ ცოტა შეიძლება გადახვევა არის. Мне всегда интересно было, но сейчас у меня возможность, чтобы задать вопрос, немножко это будет. ანუ აი როდესაც სულიერი მოძღვარი ინიციაციის დროს мантрას იძლევა, ესე იგი მანტრას წმინდა სახე. Когда духовный учитель во время инициации дает святое имя Махамантру, ანუ ეს რაიმე განსაკუთრებულ ძალას იძენს, ანუ რამე სხვა არის ასე რომ это принимает что-то особенную силу, это что-то другое. ანუ იმ ჩვეულებრივი მაჰამანტრისგან და წმინდა სახელისგან რასაც ეხლა ვიმეორ. То есть по сравнению с Махамантрой и святое имя, которое мы сейчас повторяем. Да. Окей. Окей? Like Шрила Прабхупада был. На самом деле нужно понимать, что Харе Кришна Махамантра это не просто звуки Харе Кришна и Харе Рама. Кришна Кришна Харе Кришна Махамантра ეს არ არის უბრალოდ რაღაც გერები Харе Кришна Харе Рама. Это в первую очередь настроение и понимание, которое вложено. ეს პირველ რიგში არის განწყობა და გაგება, რომელიც ჩადებულია მაშინ. Махамантры могут повторять демоны, имперсоналисты, а не оскорбители. Махамантრის გამეორება შეუძლია დემონებს და იმპერსონალისტებს, ისინი შეურაცხყოფელები არიან. Но это не будет по-настоящему святым именем Махамантра. მაგრამ ეს არ იქნება ჭეშმარიტად წმინდა სახელი და Махамантра. И что происходит при посвящении? Гуру вместе он как бы дает нам святое имя, в которое вложено правильное понимание вообще жизни
и правильное настроение. რა ხდება ინიციაციის დროს, როდესაც წმინდა სახელი როდესაც გურუ წმინდა სახელს იძლევა. მაშინ ჩადებულია პირველ რიგში გააზრება სწორი და Понимание и настроение. განწყობა. Потому что какой-нибудь человек на улице может сказать «Радоба». იმიტომ რომელიღაც ადამიანმა ქუჩაში თქვას რადაბავა. Для него это просто звук какой-то абстрактный. მისთვის რაღაც გარკვეული აბსტრაქტული ბგერაა. Радобава может сказать Лука. რადაბავა შეუძლია თქვას ლუკა. Но для него же это вполне конкретная личность, очень заботливая, очень любящая. მისთვის ეს კონკრეტული პიროვნება ძალიან მზრუნველი და ძალიან მოსიყვარული. И Радобава может сказать Радолила. რადაბავა შეუძლია თქვას რადელილა. И для нее будет это еще что-то гораздо большее. Самый дорогой человек может быть любимый. და მისთვის ეს იქნება უფრო მეტად, უფრო ძალიან საყვარელი და ძალიან განსაკუთრებული პიროვნება. Звук один и тот же. გერა ერთ და იგივეა. Но эффект совсем разный. მაგრამ ეფექტი აბსოლუტურად სხვადასხვა. Вот духовный учитель дает нам не просто звук, он дает нам правильное желание и правильное понимание, когда дает нам Святое Имя. და ეს სულიერ მოძღვარი ჩვენ გვაძლევს არა უბრალოდ გერას, არამედ სწორ განწყობას და სწორ გაგებას წმინდა სახელის. То есть он дает нам, он вкладывает в это Святое Имя самбан. ანუ ის დებს ამ წმინდა სახელში სამბათას. И даже на самом деле проёджен. და სინამდვილეში პრაიოჯენასაც. Потому что, например, даже два разных духовных учителя, один, например, из Гудии Сампрадай, другой из Мадхава Сампрадай. მაგალითისთვის იმიტომ რომ ერთ და ორი სხვადასხვა ტიპის სულიერ მოძღვარი, ერთ მაგალითისთვის გაუდია სამპრადაია და მეორე კი მადჰავა სამპრადაია და У них может быть настроение преданности очень похожее, да, бескорыстной преданности. მათ შეიძლება გააჩნდეთ ძალიან მსგავსი განწყობა ერთგულების. Но у одного из них особенный вкус к Кришне во Вриндавану. მსახურების იმადა, მაგრამ ერთ შეიძლება კონდეს განსაკუთრებული გემო კრიშნას ვრინდავანში. А у другого может быть особое настроение к Удупе, это место, где находится главный храм Мадхава Сампрадай. მეორეს კი შეიძლება გააჩნდეს განსაკუთრებული გემო უდუპეში, ეს არის მთავარი ადგილი, სადაც მადჰავა სამპრადაის მთავარი ტაძარი არის აგებული. То есть это не обязательно Кришна во Вриндаване, то есть ეს აუცილებელი არ არის კრიშნა ვრინდავანში. это может быть Кришна в Двараке. ეს შეიძლება იყოს კრიშნა დვარაკაში. Как царь, ему нравится вот такой образ Кришны, он на него медитирует. როგორც მეფე მას მოწონს ესეთი სახის კრიშნას გარეგნობა და მასე მედიტირებს. И все это передается ученику через мантру. და ყველაფერს გადაეცემა მოწაფეს იმ მანტრის საშუალებით, რომელსაც ის აძლევს. Самбанх ученик сразу понимает, да? საბათას ეგრევე იგებს მოწაფე. А проёждена ему, как правило, дается в виде семени. პრაიოჯენა, როგორც წესი, ის იძლევა როგორც მოდის როგორც თესლის სახით. То есть ученик даже не понимает, какую цель он получил, да, это просто позже раскроется, когда он будет служить. ანუ მოწაფეს არც კი ესმის ჯერ რა მიიღო და ის დროთა განმავლობაში ესო და გამოიღვიძებს, გაღვივდება, როდესაც ის მსახურებას გააგრძელებს. В виде того, что у него появится привязанность к определенным отношениям с определенной формой Бога. იმის სახით, რომ მას გაუჩნდება სულად კონკრეტული ტიპის მიაჭულება კონკრეტული სახის გამოვლენილი უფროსმად. И даже если это Кришна во Вриндаване, то там может быть настроение супружеских отношений или отношения дружеских. და თუნდაც ეს არის კრიშნა ვრინდავანში, მას შეიძლება ქონდეს ესე თქვა განწყობა ცოლქმული ურთიერთობის განწყობა, შეიძლება მეგობრული განწყობა. Но это не так важно вначале, но самбанх, она важна с самого начала. ეს არც თუ ისე მნიშვნელოვანია დასაწყისში, მაგრამ დასაწყისში ძალიან მნიშვნელოვანია სამბათა. Харе Кришна. Thank you. Wow, მაგარი Так. Итак, теперь как происходит у нас принятие температуры? Как происходит у нас в ИСККОН вообще весь процесс установления с духовным учителем, отношений, получения, посвящения? და როგორ ხდება ჩვენთან ისკონში მთელი პროცესი ინიციაციის და სულიერ მოძღვრის? Каков этот процесс дикши? როგორია ეს პროცესი დიქშის? Так.
обычно мы слышим, что мой Гуру Махарадж, когда приходим, вот мой духовный учитель, да, как. То есть много говорится, да, о духовном учителе. როგორც ჩვენ გვესმის, რომ აი ჩემი გურუ მაჰარაჯი, აი ის ჩემი სულიერ მოძღვარი, როგორც წესი ბევრი საუბრებია სულიერ მოძღვარზე. Поскольку мы приходим из материального мира, იქნება გამომდინარე, რომ ჩვენ მოდიოთ მატერიალურ სამყაროდან и еще на нас сильно влияет, და ის ჩვენზე კვლავ ძალიან ძლიერ მოქმედებს. мы тоже думаем, а чем я хуже? У меня тоже должен быть духовный учитель. ჩვენს ვფიქრობ, რომ მე რითი ანაკლები და მეც უნდა მყავდეს სულიერ მოძღვარი. У всех есть, почему у меня нет? ყველას ყავს და მე რატო არ უნდა მყავდეს? Чтобы меня другие лучше уважали, тоже нужно принять гуру. იმისათვის, რომ სხვები მე უკეთესად მაფასებდნენ, მეც მაფასებდნენ, მეც უნდა მყავდეს გურუ. Это, конечно, неправильный мотив для того, чтобы начать искать гуру. ეს რა თქმა უნდა არასწორი მოტივია იმისათვის, რომ დავიწყოთ გურუს ზებნა. Но даже такой мотив работает. მაგრამ ესეთი მოტივიც კი მუშაობს. Правильный мотив для обращения к гуру – это когда человек понимает, სწორი მოტივის გურუს მიმართვის ეს არის, როდესაც ადამიანს ესმის, что я вообще ничего не понимаю, я вообще глупец, я в невежестве полном, мне обязательно нужна помощь. რომ ეს აქ არაფერი არ მესმის, მე აბსოლუტურად სულელი ვარ და უმეცრებაში მყოფები და მე მჭირდება დახმარება. Один я никуда, ни в какое хорошее место не приду, не говоря уже о том, чтобы в духовный мир попасть. მარტო კანა მე ვერსად კაი ადგილზე ვერსად ვერ მივარ ახლა სულიერ სამყაროზე საერთოდ ზემეთია საუბარი. То есть я слабый, ни на что не способный, в невежестве полном. მე ანუ სუსტი ვარ, არაფერს უმაქნისი ვარ და საერთოდ სულ უმეცრებაში მყოფები. Но такое понимание, конечно, как правило, не приходит сразу. მაგრამ ესეთი გაცნობიერება, თქმა უნდა, ეგრევე არ მოდის. Сразу, по крайней мере, у нас должно быть теоретическое понимание, როგორც მინიმუმ ეგრევე ჩვენ უნდა გაგვაჩნდეს მაშინ, თავიდან უნდა გაგვაჩნდეს თეორიული გაგება. Ясья прасада Бхагават прасада, ясья апрасада Нагати Кутоки. Тоже знать перевод того, что поешь, нет? Ну, так дословно я не знаю, смешно не знаю. То есть только по милости духовного учителя можно обрести милость Господа. Порода сулем моцурис წყალობით შესაძლებელია სულ კრიშნას უფლის წყალობის მიღება. А без его милости все попытки достичь духовного совершенства терпят крах. მისი წყალობის გარეშე ყველა მცდელობა მივიღოთ სულიერ სუყოფილება კრახით თავდება. И много других шлок есть на эту тему. და კიდევ სხვა მრავალი შლოკა არსებობს ამ თემასთან დაკავშირებით. Если Деве Парабхактиш, если Аддавета Кавура, Ворова, Катхита Кертах, Пракашанта Махатманава. Смысл всего ведического знания открывается тому, кто имеет твердую веру в Гуру и Господа. აზრი მთელი ვედური ნაწერილებისა იხსნება მათთვის, ვინც ენდობა გურუს და И Господа. გურუს და უფალს. Тех, кто имеет твердую веру в Гуру. То есть, что не имея гуру, невозможно ничего существенного достичь. ანუ თუ არ ყავს გურუ, მას შეუძლებელია მივახცოთ რაიმე ღირებულს. По крайней мере, с точки зрения духовных достижений. როგორც მინიმუმ სულიერი მიღწევების თვალსაზრისით. Можно достичь много денег, много последователей, учеников. Да? Შეძო მივახციოთ ბევრ ფულს, ბევრ დიდებას და ესე თქვა ბევრ მოწაფეს. Но ინდორებს достичь духовного понимания, привязанности к Господу. მაგრამ მივახციოთ სულიერ გაგებას, მიმზაჭულობას უფლისადმი. Настоящих духовных эмоций невозможно. ნამდვილი ჭეშმარიტი ემოციები ეს შეუძლებელია. Вот. Ну, так или иначе, обычно спустя какое-то время мы начинаем задумываться о том, как нам найти гуру. მაგრამ ასე თუ ისე რაღაც დროის შემდეგ ჩვენ ვფიქრდებით თუ როგორ ვიპოვნო გურუ. Что мы должны делать в этом случае? და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ამ შემთხვევაში? То есть, как мы говорили,
изначальным гуру для всех преданных Искон является кто? როგორც ჩვენ საუბრობდით, რომ პირველ საწყის გურუ და ისკონის ერთგულებისთვის ვინ არის? არტიკულო ისკონისთვის Для Искон, да. Есть. ачарья основа. In general, for our Sampradaya, Brahma-Madhava Sampradaya, opposite Lord Brahma, but for Iskon, in particular for Iskon, it's Шрила Прабхупада. То есть Шрила Прабхупада, да? И поэтому вначале начинающим преданным рекомендует Шрила Прабхупаду принять как своего духовного учителя. ამიტომაც დასაწყისში დამწყებ ერთგულებს რეკომენდაციას აძლევენ, რომ მიიღონ შილა პრაბჰუპადა როგორც სულიერი მოძღვარი. Это значит, что читать его книги в первую очередь, ეს პირველ რიგში ნიშნავს იმას, რომ წაიკითხონ მისი წიგნები, слушать его наставления, стараться им следовать всему этому. ისმინონ მისი დარიგებები და შეეცანონ მიიყვნენ ამ ყველაფერს. И когда выполняем мы какое-то служение, мы предлагаем его в первую очередь Шриле Прабхупаде. როდესაც ჩვენ მასწავლეთ რაიმე მსახურებას, ჩვენ თავაზობთ მას პირველ რიგში შრილ პრაბჰუპადას. Тоже касается предложения бхоги или прасада, как мы говорим. ეს ასევე ეხება имас, რომ როდესაც ჩვენ თავაზობთ პრასადს ან ბხოგას, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. Тоже касается предложения поклонов, когда мы кланяемся, когда кланяется такой преданный, он повторяет пранама мантру Шриле Прабхупаде. და როდესაც ეს ეხება ასევე ქედის მოხრას და თაყვანისცემას, ასე ვთქვათ, და როდესაც ჩვენ ქედს ვიხით, ასევე პრანამა მანტრას თავაზობს ესეთი ერთგული შრილა პრაბჰუპადას. То есть все стараемся делать через Шрилу Прабхупаду. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველაფერი გავაკეთოთ შრილა პრაბჰუპადას გავლით. Ну, соответственно, молимся тоже ему. და შესაბამისად ჩვენ რო ვცდილობთ ასევე მისთან. Он становится естественным гуру в начале. ის ხდება ბუნებრივი გურუ დასაწყისში. Вот. Но потом, поскольку все-таки нужно, чтобы сам Шрила Прабхупада установил такую систему, что каждому из нас нужен гуру, с которым можно общаться, получать обратную связь. და შემდეგ რომელიც სისტემა რომელშიც პრაბჰუპადამ დააფუძნა, ანუ ჩვენ ყავდეს უშუალოდ გურუ, ყოველ ჩვენგანს რომელთანაც შეიძლება უშუალოდ ურთიერთობა. То есть преданный начинает искать такого гуру среди преданных Искон. ანუ ერთგული იწყებს ძიებას ესეთი გურუს ისკონის ფარგლებში. Шрила Прабхупада говорил, что Шрила Прабхупада хотел, что те, кто хочет быть его последователем, они должны искать гуру именно в пределах Искон. და შრილა პრაბჰუპადა სურდა და შრილა პრაბჰუპადა ამბობდა, რომ მას ვინც უნდა რომ იყოს ისკონის მიმდევარი, ასე ვთქვათ, მან უნდა იპოვნოს ისკონის ფარგლებში, სივრცეში, ასე ვთქვათ, გურუ. Ну, он никогда не говорил, что духовное развитие и совершенствование возможно только в пределах Искон. ის არასდროს არ ამბობდა, რომ სულიერი სრულყოფილება და განვითარება შესაძლებელია მხოლოდ ისკონის ფარგლებში. Но для тех, кто хотел следовать ему, он говорил вот так. მაგრამ მათთვის, ვისაც სურდა, რომ მას გაყოლოდნენ, ის მათ ეუბნებოდა ესე. И мы начинаем, с чего мы начинаем? Обычно мы начинаем со слушания. როგორც ჩვენ რითი ვიწყებთ, როგორც ჩვენ ვიწყებთ მოსმენით. Мы начинаем слушать разных вайшнавов. ჩვენ ვიწყებთ მოსმენას სხვადასხვა ვაიშნავების. Вот. Чтобы понять, кто из них более остроумный, кто лучше может шутить. გავიგოთ, თუ ვინ არის მათ შორის უფრო ასე ვთქვათ, გონებამახვილი და ვინ არის უფრო ის შეუძლია უკეთესად ხუმრობა. Кто лучше поет. ვინ უკეთესად უღერის. Матаджи еще смотрит, у кого тхоти красивее одет. მათაჯი ასევე იმასაც აკვირდება, თუ ვისაც უფრო ლამაზად თხოვი. У моего гуру должно быть красивое одетое тхоти. იმიტომ რომ ჩემ გურუს უნდა ქონდეს ლამაზად ჩაცმული თხოვი. Ну, там не тхоти, там, как правило, одежда саньяси. როგორც ეს თხოვი არ არის ეს სანიასის დაცმელია. Еще улыбаться он должен красиво. ასევე ის ლამაზად უნდა იღიმებოდეს. Нет, конечно, когда мы слушаем, мы не это пытаемся услышать и увидеть. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ უსმენთ და ჩვენ არ უნდა ვცდილობდეთ ამ ყველაფრის მოსმენას და დანახვას. Мы пытаемся понять, кто из этих вайшнавов лучше всего вдохновляет нас на чистое преданное служение. ჩვენ უნდა შევეცადოთ გავიგოთ თუ
რომელი ვაიშნავი უფრო რომელი ვაიშნავი შეუძლია ჩემი ყველა საუკეთესოდ თქვა სულისკვეთების მოცემა რომ უკეთესად ვიმსახურო, Вот ვისმინო. такие качества, как умение красиво говорить, рассказывать истории интересные, აი ესეთი თვისებები რომ ლამაზად ისაუბროს, ლამაზი რაც ისტორიები მოყვეს, вот такие качества, как вот, что он на меня смотрит, улыбается мне, აი ესეთი თვისებები რომ ის მე მიყურებს და მე მიღინის, дает мне маху просад. მაძლევს მე მაჰაპრასადს. Это все хорошо, ეს ყველაფერი კარგია, но это не главное критерий в выборе гуру. მაგრამ ეს არ არის თავარი კრიტერიუმი გურუს რჩევისთვის. А главный критерий именно то, насколько он меня вдохновляет заниматься чистым преданным служением, თავარი კრიტერიუმი ამისთვის არის ის თუ რამდენად მაძლევს სულისკვეთებას რომ დავკავდე წმინდა სუფთა ერთგული მსახურებით. насколько он рассеивает мои сомнения, дает мне духовное видение мира. რამდენად ფანტაზიის შემეჭვევს და რამდენად მაძლევს სულიერი რეალობის ხედვას. И поскольку обычно вначале нас все и все вдохновляет, როგორც წესი დასაწყისში ჩვენ ყველა და ყველაფერი სულისკვეთებას გვატებს, нам тяжело понять, сделать выбор. ჩვენთვის რთულია გაგება და გავაკეთოთ არჩევანი. И этот хороший, и этот хороший, ესაც კარგია და ესაც и этот კარგია. вообще хороший. ესაც საერთოდ ვაფშე კარგია. У нас бизнес, кружится голова. და ჩვენ თავბრუ გვეხება. Вот. Но мы в этом время также молимся Шриле Прабхупаде: Шрила Прабхупада, пожалуйста, покажи мне моего духовного учителя. მაგრამ ჩვენ ამავე დროს ვლოცულობთ შრილა პრაბჰუპადასადმი, რომ შრილა პრაბჰუპადა გთხოვ დამანახე მათ ჩვენ ჩემი გურუ. Еще также один критерий, он тоже внешний, им не следует руководствоваться при выборе гуру. და კიდევ ერთი კრიტერიუმი, ისაც გარეგნულია და არ არის რომ იმით ხელმძღვანელოთ გურუს შერჩევის. Вот все уважаемые мои вайшнавы, они приняли вот этого гуру. ყველა ჩემს მიერ პატრიცემული ვაიშნავმა მიიღო ეს გურუ. Или вот в Сакартвелос вот этот вот гуру, он самый популярный. საქართველოში აი ეს გურუ ის ყველაზე პოპულარულია. Поэтому я тоже должен его принять. ამიტომაც მე უნდა მივიღო ის. Это хорошее практичное соображение, потому что в этом случае будет легче, когда кругом много учеников. ეს კარგი პრაქტიკული გასნობიერებაა, ამ შემთხვევაში გარშემო ბევრი მოწაფე იქნება, რომელთაც მადლად გაუგებთ. И когда гуру приезжает сюда, этот гуру приезжает сюда чаще других, და როდესაც გურუ მოდის, ეს გურუ მოდის ყველაზე ხშირად სხვათან შედარებით. это тоже можно учитывать, но все-таки это не главное. ესაც შეგვიძლია გავითვალისწინოთ, მაგრამ მაინც ეს არ არის თავარი. Когда я был в поиске духовного учителя, როდესაც მე ვიყავი სულ მოძღვრის один вполне конкретный гуру, он был очень популярен в России, на Украине и здесь тоже, кстати, в Грузии. ერთი სრულიად კონკრეტული გურუ ძალიან პოპულარული იყო რუსეთში, უკრაინაში და სხვადასხვა საქართველოში. Больше всего учеников у него было в этих странах. ამ ქვეყანაში ყველაზე მეტი მოწაფე ყავდა მას. И большинство старших преданных было его учениками. და უმეტესობა უფროსი ერთგულების მისი მოწაფეები იყვნენ. И большинство самых сильных распространителей книг были тоже его учениками. და უმეტესი ყველაზე ძლიერი გამავრცელებლები წიგნების იყვნენ ასევე მისი მოსწავლეები. Поэтому было такое определенное общественное давление, что вот нужно его принимать. ამიტომაც იყო ესეთი გარკვეული საზოგადოებრივი წნეხი, რომ უნდა მიიღო ის. Как говорят, если ты хочешь стать настоящим парнем в сознании Кришны, როგორც ამონე შენ გინდო ნამდვილი ჯიგარი ეს კაი ბიჭი გახდე მისასნობიერებაში, как говорят в Америке, да? Или настоящей девчонкой в сознании Кришны, ნამდვილი გოგო მისასნობიერებაში. тебе нужно принять этого гуру. მაშინ შენ უნდა მიიღო ეს გურუ. Потому что его принятие, оно сразу поднимет твой статус. იმიტომ რომ მას როგორც კი მიიღებ ეგრევე შენ სტატუსს აწევს მაგრამ. Я выбрал другого гуру. მე შევარჩიე სხვა გურუ. И одна Матаджи, которая меня вдохновляла принять гуру, ერთი მათაჯი რომელიც მე სულისკვეთებას მაძლევდა რომ გურუ მიმეღო. она, конечно, это не сказала вслух. რა თქმა უნდა მან ეს არ თქვა არ ხომაღლა აგარჟღერა. То есть, когда она узнала, какого гуру я выбрал, როდესაც მან გაიგო თუ რომელი გურუ შევარჩინე.
Но в глазах ее можно было прочитать. მაგრამ ის თვალებში შეიძლებოდა მოკითხვა. Ну что же ты так, как по-русски говорят, опростоволосил? Ты не знаешь, что такое, да? Но что же ты, как сказать, ну не то, что пал, а так пал, а то, что ты глупость такую сделал. ესე თქვა დასისვლელი გააკეთებდა რაღაც დახურვის. Вот. Но это неправильно, это внешние соображения. მაგრამ ეს არასწორია, ეს გარეგნული ის არის აზრია რა დაკვირდება. Так или иначе, мы молимся Шиле Прабхупаде, ასე თუ ისე ჩვენ ვლოცულობთ შილა პრაბჰუპადასადმი, мы стараемся служить, ჩვენ ვცდილობთ იმსახუროთ и в 90% случаев или больше в какой-то момент Кришна дает нам такое просветление. და 90% შემთხვევებში ან შემოქმნ მეტიც კრიშნა გვაძლევს თქმა გააზრებას, Prосветление, some revelation, very გასულოს. very strong, very clear revelation from inside. Что вот этот вот мой гуру, он, вот этот вот вайшнав, вот он мой гуру. რა ეს ვაიშნავი არის ჩემი გურუ. И то есть и это не то, что может быть это, а может быть это, и мы там пытаемся анализировать plus-minus for this person, plus-minus for this person, plus-minus for this person, то есть плюсы и минусы каждого, и потом сравнивать их, где больше процентов. ეს ასე კი არ არის რომ Плюсов ისე и меньше минусов. ჩვენ აი ესე ვაკეთებდით ანუ ანალიტიკურად რომ აი ამას ეს პლუს და მინუსი აქვს, მეორეს ეს პლუს და მინუსი აქვს და მე ვაჯამებ და ხედავ თუ ის უფრო მეტი პლუსი აქვს, ესე არ არის. То есть это просветление, оно имеет такую не аналитическую, не логическую природу. ანუ ამ გასაოცნებას გააჩნია არც არ გააჩნია არც ანალიტიკური და арц სხვა ტიპის კრიტერიუმი თქვა. Я помню, когда вот я как раз в этом выборе находился, мне и тот вайшнав нравился, и тот нравился вайшнав. Про Вишну Махарадж хороший, Парикеша Махарадж хороший, и все остальные тоже. Но когда я просто приехал без каких-то мыслей, მე მახსოვს აი პერიოდში მე ბევრი ვაიშნავი მომწონდა პაპავიში მაჰარაჯის მაგრამ კარგია, მეორე მაჰარაჯის каргия, Парикеша Махараджის. Я приехал на лекцию моего гуру Махараджа, я еще не знал о том, что он Махарадж. მე მივედი ჩემი გურუ მაჰარაჯის ლექციაზე, მე ჯერ კიდევ არ ვიცოდი რომ ის ჩემი გურუ მაჰარაჯია. Он просто начал петь Джай Рада Мадава. და მან დაიწყო უბრალოდ სიმღერა ჯაირათ მათავა. И вот в этот момент меня просто осенило, такой взрыв был внутри. და ამ მომენტში მე უბრალოდ ასე გავფიქრდი და რაღაცა ყურაფეთქება იყო შემო. Мне стало понятно, вот он мой духовный учитель. ჩემთვის უკვე გასაგები გახდა რომ აი ის არის ჩემი სულიერ მოწვარი. То есть ничего не произошло, он не сказал в этот момент какую-то умную фразу, ანუ არაფერი არ მოხდა რა, მას არ უთქვას ამ მომენტში რაღაც ჭკვიანური ფრაზა. не посмотрел на меня очень пристально. არ შეხედავს ესე გამწოლად. Не, он просто пел, არა, ის უბრალოდ უმღეროდა. но Кришна из сердца сказал, вот тот, кого ты ищешь. მაგრამ კრიშნამ გულიდან თქვა რომ აი ის არის ვისაც ეძებ. Это происходит, если у нас есть искренность, если мы стараемся служить. ეს ხდება მაშინ შემთხვევაში თუ ჩვენ გულწრფელობა გაგვაჩნიათ, თუ ჩვენ ვცდილობთ რომ ვიმსახუროთ. Вот. Но все равно, даже если такое произошло, მაგრამ მაინც თუ ესეთი რამ მოხდა, нам не советуют торопиться. ჩვენ გვაძლევენ ჩევასულა არღის სიჩქარე, Потому что все-таки иногда можно перепутать это откровение с каким-то эмоциональным всплеском. იმიტომ რომ მაინც შეიძლება რომ აგვერიოს ეს რაღაც გაცნობიერება რაღაც ემოციურ ამოფრქვევასთან. Но особенно в Грузии люди эмоциональны, განსაკუთრებით საქართველოში ადამიანები ემოციურები არიან. подвержены эмоциям. მიდრეკილები არიან ემოციების მიმართ. И, к сожалению, не только в одну сторону наверх, და საძახავდა რა მარტო ერთი მხარეზე მაღლა, но и потом вниз с такой же силой. მაგრამ უკვე შემდეგ უკვე დაბლა ეს იგივე სიმძლავრით. Вот. Поэтому в ИСККОН у нас установлены определенные сроки. ამიტომაც ჩვენთან ისკოში დაფუძნებულია გარკვეული ვადები. Когда мы
внутри себя выбрали какого-то гуру, решили, что я хочу, чтобы он стал моим дикши-гуру. როდესაც ჩვენ შიგნით შევარჩიეთ სულიერი მოძღვარი, მე მინდა რომ ესა და ეს პიროვნება გახდეს ჩემი სულიერი მოძღვარი. Вот. Нам нужно минимум в течение полугода, ჩვენ გვესაჭიროა მინიმუმ ნახევარი წლის მანძილზე ну, то есть слушать его лекции, ვუსმინოთ მის ლექციებს, желательно еще общаться с учениками, დასურველია ასევე რომ მოწაფეებს ვეურთიერთოთ, потому что лучший способ понять, какого гуру на самом деле, იმიტომ რომ საუკეთესო საშუალება გავიგოთ თუ როგორია გურუ სინამდვილეში. наблюдая за его учениками. ეს არის დაკვირვება მისი მოწაფეების მიმართ. Если все, как правило, ученики говорят, наш гуру, он самый крутой, самый гуристый, როდესაც ყველა მოწაფეების გურუ ყველაზე მაგარი გურუა რა. бегущий гуру, გურული. самый гуровой гуристый. То есть это, как правило, значит, что учеников есть гордость, ეს ნიშნავს იმას, რომ მოწაფეებს სიამაყე გააჩნია. и, скорее всего, гуру не следит за этим и потворствует этому, да? როგორც წესი გურუ არ აპირდება მას და ხელს უწყობს. Это, скорее всего, что у него у самого могут быть такие амбиции. Быть лучше других гуру, быть более известным. ეს დიდი საბათობით მიუთითებს რომ იმაზე რომ მასაც შეიძლება გააჩნდეს ესეთი შინაგანი სურვილი რომ იყოს ყველაზე მაგარი გურუ და ყოველს აღამატებოდეს. Но для того, чтобы по-настоящему прославлять своего гуру, нет необходимости кричать это на каждом углу. მაგრამ იმისათვის რომ ნამდვილად განვადიდოთ საკუთარი გურუ, არ არის იმის აუცილებლობა ყველა კუთხეში ვიყვიროთ ამ შესახებ. Ученик прославляет духовного учителя своим служением, своим смирением, другими вайшнавскими качествами. მოსწავლე განადიდებს თავისი სულიერ მოძღვარს თავისი მსახურებით, თავისი თავდაბლობით და სხვა თვისებებით. То есть мы наблюдаем также за учениками в это время. ჩვენ ასევე ვაკვირდებით მოწაფეებს ამ დროს. Вот. И мы должны также это время повторять Святое Имя, следовать 4 регулирующим принципам. და ჩვენ ასევე ამ დროს უნდა ვიმეორებდეთ წმინდა სახელებს, მივყვებოდეთ 4 რეგულირებულ პრინციპს. В Искон говорится минимум полгода. ისკონში ამბობენ რომ მინიმუმ ნახევარი წელი. Но это минимум. ეს მინიმუმია. После этого, если мы по-прежнему уверены, ამის შემდეგ თუ ჩვენ კვლავ დარწმუნებულები ვართ, уверены как в своих силах, что мы сможем следовать его наставлениям, დარწმუნებულები ვართ ასევე ჩვენს ძალაში, რომ ჩვენ შევძლებთ მის დარიგებების მიყოლას, так и в гуру, что он достойный пример, достойный учитель для нас. ასევე გურუში რომ ის არის ღირსეული მაგალითი ჩვენი და ღირსეული მასწავლებელი ჩვენთვის. Нам стоит обратиться к нему, чтобы получить пранама мантру. ჩვენ გვმართოს რომ მივმართოთ მას იმისათვის რომ მივიღოთ პრანამა მანტრა. И это также означает, что теперь, если нам он разрешает это делать, ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ ეხლა თუ ის ჩვენ გვაძლევს უფლებას ამის კეთების, то он будет тем, через кого мы будем свое служение передавать дальше наверх. ის იქნება ის, ვისი გავლითაც ჩვენ მსახურებას გადავცემთ უფრო ზემოთ. То есть уже не сразу Шрила Прабхупада, а будет сначала вот этот Кришна. ანუ ეგრევე შეპროფადა კი არა, ამედ ჯერ იქნება იესო აიშნამი. И у разных гуру может быть по-разному. В большинстве случаев не обязательно даже спрашивать у самого гуру. და სხვადასხვა გურუს შემთხვევაში სხვადასხვაგვარად არის და მეტად შემთხვევაში არც არის იმ საჭიროება რომ თავად გურუს დავეკითხოთ ამის შესახებ, კითხოთ. Гуру может разрешить своим старшим ученикам გურუმ შეიძლება ნებართომის ეს თავის უფროს მოწაფეებს давать разрешение на чтение пранамы. რომ გასცენ ნებართვა რომ პრანამა წაიკითხონ. Вот особенно если ученики знают вас, если они живут в том же месте, в той же зоне. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ მისი მოწაფეები ვიცნობენ თქვენ, ცხოვრობენ იგივე ზონაში, იგივე ადგილას. Но в некоторых случаях у гуру может быть требование обязательно личной встречи. ზოგიერთ შემთხვევაში გურუ შეიძლება კონდეს აუცილებელი მოთხოვნა პირადი შეხვედრის. Это уже зависит от его предпочтений. ეს უკვე დამოკიდებულია მის ესე ვთქვათ სურვილზე. Итак, после того, как ученик получил
разрешение на чтение пранамы. და მას შემდეგ რაც მოწაფე მიიღო ნებართვა პრანამამის კითხვის, Вот, он должен в течение определенного времени продолжать наблюдать за собой, за гуру. მან უნდა გააგრძელოს გარკვეული დროის მანძილზე დააკვირება საკუთარ თავზე და გაკვირება საკუთარ გურუზე. За собой это означает смотреть, способен ли я буду до конца жизни следовать всем его наставлениям. დაკვირება საკუთარ თავზე ნიშნავს, რომ მე შემწევს თუ არა ძალა რომ სიცოცხლის ბოლომდე გავყვე მის გარიგებებს. Потому что именно до конца жизни. იმიტომ რომ სწორედ სიცოცხლის ბოლომდე В духовной жизни не предусмотрены разводы. სულიერ ცხოვრებაში არ არის გათვალისწინებული გაყრები. В отношениях между гуру и учеником. გურუს და მოსწავლის შორის Разводы не предусмотрены. გაშორებები არ არის გათვალისწინებული. С разделом имущества. ქონების გაყოფით. Гуру Махарадж, я служил вам 7,5 лет. გურუ მაჰარაჯ მე თქვენ გემსახურებ 7 წელი ნახევარი. Я претендую на 5% того, что у вас лежит на банковском счете. მე პრეტენზია გამაჩნია 5%-ზე რომელიც თქვენ გიდეთ საბანკო ანგარიში. Потому что я проповедовал, я организовывал იმიტომ რომ მე ქადაგებდი, მე ვაორგანიზებდი и так далее. და ასე შემდეგ. Нет, то есть мы должны быть готовы уже всю жизнь свою связать с этой личностью. ანუ ჩვენ უკვე უნდა ვიყოთ მზად რომ მთელი ცხოვრება დაუკავშიროთ ამ პიროვნებას. И уже в это время духовный учитель, он уже тоже более пристально наблюдает за учеником. და უკვე ამ დროსაც სულიერი მოძღვარიც უფრო დაკვირებით აკვირდება სულიერ მოძღვარს. Потому что даже если ученику кажется, что все нормально, იმიტომ რომ თუნდაც მოსწავლეს ჩვენებოდეს ყველაფერი რიგზია, духовный учитель, он видит гораздо глубже и дальше. სულიერი მოძღვარი ხედავს ბევრად უფრო ღმართ და შორს. Он может видеть, что на самом деле ему другой духовный учитель будет лучше. Да? ის შეიძლება ხედავდეს სინამდვილეში მისთვის სხვა სულიერი მოძღვარი შეიძლება უკეთესი იყოს. Или что он в дальнейшем, ему тяжело будет следовать именно моему умонастроению, моим указаниям. ან ის მომენტი რომ მას მომავალში შეიძლება ძალიან გაუჭიდეს ჩემს გარიგებების მიყოლა ან ჩემი გონება განწყობილების მიღება. Ученик может это не видеть и не понимать еще из-за того, что у нас много невежества. მოსწავლე შეიძლება ჯერ კიდევ ვერ ხედავდეს და არ ესმოდეს ჯერ კიდევ ბევრი მეცნიერება აღაჩინია. Также ученик очень важно наблюдать как за поведением гуру, да, то есть как он ведет себя в разных ситуациях с разными людьми. ასევე მოსწავლე უნდა აკვირდებოდეს გურუს ცევებს თუ როგორ იქცევა სხვადასხვა ერთგულებთან ურთიერთობაში. Потому что это рассеивает сомнения, укрепляет веру и чувства. იმიტომ რომ ეს ფანტავს ეჭვებს და ამყარებს წმენას და გრძნობებს. И при этом он должен продолжать без срывов повторять 16 кругов, как минимум, и следовать 4 регулирующим принципам. და ამასთანავე ის უნდა აგრძელებდეს გარკვეული ჩავარდნების გარეშე 16 წლის გამეორებას და პრინციპების მიყოლას. 4 регулирующих принципа не есть мясо, рыбу, лук и чеснок. ოთხი მარეგულირებული პრინციპი. არ ჩამოსო ხოჩიტებზე აფილენიორი. Вот. Чеснок тоже нельзя. Вот, да. И если все удачно, то тогда ученик может обратиться с просьбой о посвящении. თუ ყველაფერი წარმატებით მიდის, მაშინ მოწაფეს შეუძლია მიმართოს სულიერ მოძღვარს ინიციაციაზე. И также сейчас, как правило, нужно еще пройти определенные курсы, мы знаем, да? და ეხლა ასევე ჩვენ ვიცით რომ უნდა გავიაროთ გარკვეული курсები, Бхакта программ в том числе, да? აი შორის ბაქთა პროგრამით, Получить сертификат, бумажку. მიიღო სერტიფიკატი თანაბი. Махарадж, I'm ready. I'm good enough. See my achievement. See so great I am. You're very fortunate to have such disciples like me.
Да, и еще одна вещь, так, concept. ანუ ადრე ხო იყო რომ აი შილო პროპაგანდას და ხალხი გაიწევს მეტრესი მეორე და ეგრევე იღებდა ეხლა რა უგახულა ეს Наши любили, что говорили, что пропады, что люди такое сейчас не даже не повторяли и получали посвящение. Сейчас почему так сложно стало? მაგრამ მე მეორებდნენ და მე Потом повторяли, когда получали. Потому что если бы Шрила Прабхупада сразу ставил условия, Тогда tu Шрила Прабхупада, когда первым самоуверенным, да? весь народ бы разбежался. Схватил яйцо, и потом, да? Поэтому он даже не упоминал это вначале. Он давал только просад и святое имя вначале. И то святое имя не в виде джапа, а в виде киртана. Потому что все любили петь и есть. То есть и в начале еще ачари, и это может делать только ачари. В начале движения, когда движение какое-то начинается, нужно дать такой первоначальный толчок. Знаете, как начальный капитал какой-то скопить, да? Поэтому, как правило, все такие вспомогательные, второстепенные принципы и соображения, они отодвигаются. И когда движение начинает пускать корни, тогда, как правило, вводится уже полный стандарт, полный правильный стандарт. Это дается для того, чтобы дать возможность именно, чтобы вот этот вот первоначальный рост и, так скажем, укрепление произошло. Вот. Ну а потом, почему нужно вводить полный стандарт? Потому что всегда будут появляться какие-то люди, у которых будут какие-то свои представления, свои желания. Это все может осквернять движение. Поэтому важно поставить рамки определенные. Поэтому в какой-то момент Шрила Прабхупада сказал, настало время кипятить молоко. Или еще он сказал, время дешевых инициаций прошло. И он уже ввел вот эти стандарты, которым мы сейчас следуем. Ну, поскольку Кали-юга, она прогрессирует очень быстро, сейчас даже вводятся какие-то дополнительные стандарты по отношению к стандартам, которые дал Шрила Прабхупада. Например, Шрила Прабхупада нигде не говорил, что для первой инициации нужно проходить курс ученик ИСККОН. Ну, скорее всего, даже не подозревал о том, что такой курс есть. Но с течением времени просто старшие вайшнавы увидели, что у преданных нет понимания, что такое настоящее отношение с гуру.
არ გააჩნიათ გააზრებას, ორი გააზრება იმისა თუ ვინ არის გურუ. Совсем могут быть ложные представления. ხდება აბსოლუტურად ცუდ შეხედულებები, აზრები არსებობდეს В ამ, основном основанные на каких-то эмоциях, რომლებიც დაფუძნებულია გარკვეულ ემოციებზე, на каких-то своих иллюзиях, заблуждениях. გარკვეულ საკუთარ ილუზიებზე და ასე ვთქვათ უმეცებაზე. Вот поэтому преданные исконно ввели дополнительные такие правила, вводят. ამიტომაც ისკონის ერთგულები დამატებით გარკვეულ წესების შემოაყო. Также сейчас, например, у многих гуру дополнительное правило, чтобы у преданного был наставник. ასევე ზოგიერთ გურუს ახლა დამატებით მოთხოვნები გააჩნია, რომ ერთგულს ყავდეს დამრიგებელი. Для получения посвящения. ინიციაციის მისაღებად. Нет наставника посвящения, не дадим. არ ყავს დამრიგებელი და ინიციაციის ამოქცენ. Поэтому преданные проходят. Их, может быть, наставник не интересует, რაკაც ერთგულები მოდიან და შევა დამრიგებელი არ აინტერესებდეთ. делает очень искреннее лицо. აკეთებენ ძალიან გულწრფელ სახელს. Рабочий, вы можете быть моим наставником? და Мне очень нужна вот помощь в духовной жизни. პრაფუჯი შეგიძლიათ იყოს ჩემი დამრიგებელი, მე ძალიან მჭირდება სულ ცხოვრებაში თქვენი დარიგებები. На самом деле, скорее всего, ему просто инициация. დიდი საბათობით მას უბრალოდ ინიციაცია ჭირდება. А ты просто необходимая ступенька к этой инициации. და შენ უბრალოდ საჭირო საფეხური ხარ ინიციაციის გზაზე. Ну, хотя бы так. მაგრამ ასე მაინც. Потому что есть шанс, что отношения завяжутся и станут неформальными. იმიტომ რომ არსებობს შანსი, რომ ურთიერთობა ჩამოყალიბდება და გახდება არაფორმალური. Наставник нужен на самом деле для того, чтобы преданный имел возможность получать, так скажем, помощь в повседневной жизни. დამრიგებელი შემდგომ საჭირო იმისათვის, რომ ერთგულს გააჩნდეს შესაძლებლობა რომ ყოველდღიური დახმარება მიიღოს. Потому что с какой частотой у вас в жизни возникают проблемы? იმიტომ რომ რომელიც თავის მიმართ გიჩნდებათ თქვენ ცხოვრებაში პრობლემები. At least one time a day new problem arises usually. Sometimes even more often. То есть как минимум раз в день возникают у нас проблемы, როგორც მინიმუმ დღეში а ერთად иногда и по несколько. გადახაგი რამდენჯერმე. И гуру не может вам в этом всем помогать. და გურუს არ შეუძლია ყველაფერში თქვენ დახმარება. У него нет способности быть как Кришна. მას არ გააჩნია უნარები, თქვათ რომ იყოს როგორც კრიშნა. Распространить себя в 16108 форм. გააცოლა საკუთარი თავით 16108 ფორმად. И там тратить по полчаса телефонным разговорам და დახარჯოს с каждым учеником каждый день. დახარჯოს ნახევარი საათი ყველა მოწაფესთან ყოველდღიურად. Но когда есть какой-то старший преданный, представляющий гуру, то вот он может этим заниматься. მაგრამ როდესაც არის გარკვეული უფროსი ერთგული, რომელიც გურუს ამოადგენს, აი ამას შეუძლია დაეხმაროს. Вот. После того, как год прошел, как мы сказали, можно обращаться за посвящением. მას შემდეგ როგორც კი დრო ერთი წელი გავიდა, როდესაც შეიძლება მიმართოთ ინიციაციისთვის. Но, как правило, год это в случае тех, кто живет вашими, кто, так скажем, под наблюдением каждый день. როგორც ეს ერთი წელია მათთვის, ვინც აშენებს ცხოვრობს, როგორც თქვა, ვინც დაკვირების ქვეშ არის. Для тех, кто живет дома, с закрытыми занавесками, как правило, требуется больше времени, чтобы убедиться в их искренности. მათთვის, ვინც სახში ცხოვრობს, ასე ვთქვათ, ფარდებ ჩამოფარებულში, მათთვის უფრო მეტი დრო საჭირო იმისათვის, რომ დავწუნდეთ მათ გულწრფელობაში. Также важно, чтобы преданного, сейчас об этом говорят, чтобы преданного было какое-то регулярное служение в общине, в которой он находится. ასევე ახლა საუბრობენ იმაზე, რომ ერთგულისთვის აუცილებელია, რომ ქონდეს რაღაც რეგულარული მსახურება იმ კომუნაში, რომელშიც ახლა იმყოფება. Вот. Это вот условия для того, чтобы для первой инициации. აი ეს არის პირობები იმისათვის, რომ მიიღოთ პირველი ინიციაცია. И самый идеальный вариант, даже когда не сам преданный обращается с просьбой, და ყველაზე იდეალური варианტი, როდესაც არა თუ თავად ერთგული მიმართავს სულ თონით. а когда старшие говорят ему, тебе уже пора получать инициацию. არამედ როდესაც უფროსები ეუბნებიან მას, რომ შენ უკვე დრო მოგივიდო ინიციაცია მიიღო. Это самый лучший вариант. ეს ყველაზე საუკეთესო ვარიანტია. Вот. Но можно и самому, если это вполне нормально. მაგრამ ასევე შეძლებელია თავად, როდესაც საკმაოდ სრულიად ნორმალურია. Вот. И если дается добро, და თუ თანხმობა იძლევა მოდის, там, рекомендация лидера, как правило, местного,
როგორც წესი ეს არის ადგილობრივი ლიდერის რეკომენდაცია, рекомендации наставника, согласие, დამრიგებლის და თანხმობა და რეკომენდაცია დამრიგებლის, все пройденные курсы, ყველა გავლილი კურსები, все это уже когда идет дикшипура к духовному учителю. ყველაფერი ეს მიდის უკვე დიქშეპუროს ამ სული მოდვართან. Но все равно, конечно, решение за ним остается. რა თქმა უნდა, გადაწყვეტის მიღების მიღების Final decision on him. უპირატესობა მაინც მის მიმართ რჩება. Мы не можем говорить, Гуру Махарадж, я вот все кабинеты обошел, все подписи собрал. ჩვენ არ შეგვიძლია უთხრათ, რომ აი გურუ მაჰარაჯი მე უკვე ყველა კაბინეტი შემოიარდა, ყველა ხელმოწერა მოაგრო. Анализы в поликлинике. პოლიკლინიკაში ანალიზები ჩავაბარე. Все хорошо. ყველაფერი კარგად არის. Вот. Нет глистов. ლისტები არ ყავს. ლისტები არ ყავს. ლისტები. Some lumps inside, which usually eaten all our food we consume. Madhuri can explain. I know. Because I had in childhood. Yeah, practically everybody had this wonderful thing in his childhood, or her childhood. Вот. То есть, поэтому вы обязаны мне дать посвящение. Нет, это всего лишь формальности. Но самое главное в инициации это неформальная связь. В инициации неформальная связь. Поэтому гуру, так сказать, от лица Кришны, он либо соглашается, либо скажет, ну, вам еще нужно подождать. ამიტომაც გურუ კრიშნას სახელით ან თანხდება, ან გეუბნება, რომ თქვენ კიდევ უნდა დაილოდოთ. Если ученик начинает возмущаться, недовольство проявлять, თუ მოწაფე იწყებს ესე ვთქვათ ღიზიანდება და უკმაყოფილებას ავლენს, даже в уме, ხდება კვაშიც კი, это означает, что гуру был прав. მას ნიშნავს, რომ გურუ მართალია. Человеку не хватает смирения и понимания, ადამიანს არ ყოფნის თავდაპირველობა და გააძლიერა, чтобы быть серьезным учеником. რომ იყოს სერიოზული მოწაფე. После получения инициации ученик получает святое имя, новое духовное имя. ინიციაციის მიღების შემდეგ მოწაფე იღებს წმინდა სახელს, სულიერ სახელს, Заговоренные четки. მოჯადოებული ჩატკები. И он думает, Кришна in my pocket. Теперь Кришна у меня в кармане. და ის ფიქრობს, რომ ეხლა кришна ჩემ ჯიბეშია. Теперь я могу лечь в гамак, ეხლა შემიძლია поехать в Батуми, ავიდე ბათუმში, лечь в гамак, დავწება სამაქში, банку Кока-Колы или пива. კოლის ქილა და ან ლუდის. Кришна Харибол. Are you waiting for me? Be ready, Krishna. I am initiated disciple now. Кришна, жди меня, я уже твой инициированный ученик. кришна დამელოდე მე ხა უკვე შენი ინიციირებული მოწაფეა. А все, что не достает, ну, это проблемы Гуру Махараджи. და ყველაფერი რაც არ ყოფნის ეს უკვე გურუ მაჰარაჯის პრობლემაა. То есть и в этом случае мы как раз становимся теми глистами для духовного учителя, о которых мы говорили. От которых нет пользы, только одна проблема. Или как иногда говорят, пиявками, присосавшимся к лотосным стопам духовного учителя. Но Кришна не дурак. Кришна is not a fool. Вот. То есть инициация это только начало. Это не означает автоматическое достижение совершенства. Это означает, что нам просто дали возможность. И если ученик ей пользуется,
და თუ მოწაფე მას იყენებს, Пользоваться это означает, если он искренне пытается следовать всем указаниям духовного учителя, იყენებს შესაძლებლობით ნიშნავს, რომ თუ ის ცდილობს შეასრულოს და ასრულებს ყველა მითითებას სულიერ მოზღვრის. то только вот тогда будет происходить его настоящее духовное развитие. Აი მხოლოდ მაშინ მოხდება მისი ნამდვილი სულიერი განვითარება. То есть ничего не бывает автоматически. ანუ არაფერი არ ხდება ავტომატურად. То есть я совершил какой-то обряд, прошел какую-то ягью, получил новое имя, теперь мне гарантировано успех в духовной жизни. მე რაღაც გავიარე გარკვეული იაგია მივიღე სულიერი სახელი და მე უკვე ხა სულიერი Сам წარმატება უკვე გარანტირებული მაქვს. Нет, все будет зависеть от того, как вы будете стараться следовать указаниям духовного учителя. ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად შევეცდებით, რომ მივყვეთ სულიერ მოძღვრის მითითებებს. Как вы будете служить ему. თუ როგორ ემსახურებით მას. Потому что успех в духовной жизни произойдет только тогда, когда духовный учитель из сердца благословит нас. იმიტომ რომ წარმატება მოხდება მხოლოდ მაშინ, როდესაც სულიერი მოძღვარი გულიდან მოგცემს ჩვენ From the heart give blessing. Вот. И когда он будет доволен нами по-настоящему. როდესაც ის ნამდვილად იქნება კმაყოფილი ჩვენით. Только в этом случае Кришна будет раскрывать нам себя. მხოლოდ ამ შემთხვევაში კრიშნა გაგვიხსნის ჩვენ საკუთარ თავს. Раскрывать свою духовную энергию, გაგვიხსნის თავის სულიერ ენერგიას, который также включает в себя аспект ананды, как вы, наверное, еще помните, я надеюсь. რომელიც ასევე მოიცავს საკუთარ თავში ანანდას ასპექტს, იმედოვანად თქვენ ჯერ კიდევ გახსოვთ ეს. Также сат и чит, знание и ощущение вечности. და ასევე საათსტაციის ცოდნას და უსასრულობის ათმას. Так, при первом посвящении дается Харе Кришна Махамантра, мы знаем. პირველი ინიციაციის დროს ჩვენ გვეძლევა ჰარე კრიშნა მაჰამანტრა, ჩვენ ვიცით. И первое посвящение относится к Бхагаватамара. და პირველი ინიციაცია მიეკუთვნება ბაგავატა მარგას. И на самом деле она является наиболее важной. და სინამდვილეში ის არის უფრო წინდგომი, უფრო მნიშვნელოვანი. Человек получает возможность начать повторять святое имя правильным образом, с правильным настроением. ანუ ადამიანი იღებს შესაძლებლობას რომ გაიმეოროს წმინდა სახელი სწორი სახით, სწორი განწყობით. И спустя какое-то время, обычно дается минимум 2 или 3 года, და რაღაც დროის შემდეგ, როგორც წესი იძლევიან 2 ან 3 წელს, если человек всему следует и делает как надо, რომ ადამიანი ყველაფერს მიყვება და ყველაფერს აკეთებს ისე როგორც საჭიროა. и если он проходит все необходимые курсы, в этом же случае бхакти-шастры, თუ ის გადის ყველა საჭირო კურსებს, ამ შემთხვევაში ბაქთი შასტრები საჭირო, он может получить второе посвящение в мантру Гайатри. მას უკვე შეუძლია მიიღოს მეორე ინიციაცია გაიანტრი мантрა. Иногда говорится, что первое посвящение – это когда ученик принимает гуру. ხანდახან რა თქმა ამბობენ, რომ პირველი ინიციაცია ეს არის, როდესაც მოსწავლე იღებს გურუს. А второе посвящение – это когда гуру принимает. და მეორე ინიციაცია არის, როდესაც გურუ იღებს მოსწავლეს. То есть, когда гуру убеждается, что ученик серьезен, ანუ როდესაც გურუ წმუნდება, რომ მოსწავლე სერიოზულია, и в качестве подтверждения этого он дает ему второе посвящение. და ამის დამადასტურებლად ის აძლევს მას მეორე ინიციაციას. Второе посвящение предназначено для того, чтобы усилить нашу связь с Кришной, მეორე ინიციაცია გაკუთვნილია იმისათვის, რომ გააძლიეროს ჩვენი კავშირი კრიშნასთან, очистить наше воспевание Харе Кришна Махамантры, გაწმინდოს ჩვენი ჰარე კრიშნა მაჰამანტრის გალობა, გამეორება. Харе Кришна Махамантру не нужно очищать, ჰარე კრიშნა მაჰამანტრის გაწმინდა არ არის საჭირო. она полная шутка, не тянута, она всегда чистая. ის ყოველთვის სუფთა და წმინდა. Но наше воспевание нас самих очищать нужно. მაგრამ ჩვენი გამეორება, ჩვენი გალობა, ჩვენ თავად გვესაჭიროება გაწმინდა. И Гайатри мантра дает нам вот это дополнительное очищение. და გაიანტრი мантрა გვაძლევს ჩვენ ამ დამატებითი გაწმინდას. И также Гайатри мантра дает нам возможность уже развить привязанность к какой-то конкретной форме Кришны.
და გაიანტრი მატრას როგორც ჩვენ შეძლებას რომ გავივითაროთ გარკვეული მიზეჭულობა კონკრეტული ფორმის კრიშნასთან. Ну, в нашем случае это действительно форма Кришны. ჩვენ შემთხვევაში ეს პირდაპირ ნიშნულობით კრიშნას ფორმაზეა საუბარი. В других сампрадаях это может быть другая форма, нормальная. სხვა სამპრადაიაში შეიძლება იყოს სხვა ფორმა, ეს ნარაიანა, რამაჩანდრო. Вот. Поскольку в гайатри мантры, как мы сказали, вложено определенное настроение, იქიდან გამომდინარე, როგორც ჩვენ თქვით, რომ გაიანტრი მატრას ჩადებულია გარკვეული კონკრეტული განწყობა. и второе посвящение, вот, оно относится к категории панчарата. და მეორე ინიციაციის მიეკუთვნება პანჩარატრას კატეგორიას. Оно позволяет нам по всем правилам начать поклоняться божествам. ის გვაძლევს საშუალებას ჩვენ რომ ყველა წესის მიხედვით ემსახუროთ ხაებებს. То есть позволяет нам стать браманом გვაძლევს საშუალებას რომ ჩვენ გავხდეთ ბრაჰმანი, настоящим. ნამდვილი. Опять же, это не автоматически дает возможность такую. კვლავ ეს ავტომატურად კი არა, ეს არამედ საშუალებას იძლევა. Это все нужно для того, чтобы наше воспевание Харе Кришна стало более сильным и более чистым. ეს ყველაფერი საჭიროა იმისათვის, რომ ჩვენი გამეორება ჰარე კრიშნას გახდეს უფრო სულთა და უფრო ძლიერი. То есть Харе Кришна мантра будет для нас главной на всех этапах, все равно остается главным. ანუ ჰარე კრიშნა მანტრა მაინც ყველა ეტაპზე დარჩება ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. Вот. Таким образом. А еще нужно сказать, что на этапе повторения пранама мантры, когда ученик повторяет пранама мантру, და ასევე საჭიროა ითქვას ის, რომ პრანამა მანტრის გამეორების ეტაპზე, როდესაც მოსწავლე იმეორებს პრანამა მანტრას. может произойти такая ситуация, что он вдруг обнаружит, что какой-то другой вайшнав, другой гуру, он больше как бы его привлекает и больше трогает его сердце. შეიძლება აღმოაჩინოს ესეთი მომენტი, რომ რაღაც სხვა გურუ, სხვა ვაიშნავი უფრო მეტად მოქმედებს მის, უფრო მეტად ეხება მის გულს. И пока мы не получили первое посвящение, то есть возможно сменить гуру, და სანამ ჩვენ არ მივიღეთ პირველი ინიციაცია, შესაძლებელია გურუს შეცვლა. то есть в этом нет ничего неправильного. ანუ ამაში არ არის არაფერი არასწორი. Для этого и дается определенный испытательный период по времени, და სწორედ ამისთვის იძლევიან გარკვეული გამოსაცდელ პერიოდს. чтобы мы окончательно убедились или наоборот поняли, что нам нужен другой гуру. რომ ჩვენ ბოლომდე დავწმუნდეთ ან გავიგოთ, რომ ჩვენ გვჭირდება სხვა გურუ. Вот. И в этом случае обычно кандидат в ученики, он обращается к своему предшествующему гуру, და ამ შემთხვევაში предшествующему, первому гуру, которому он уже поклоняется, читает пранаму. და ამ შემთხვევაში კანდიდატი გურუს მოსწავლესა მიმართავს თავის წინამორბედ გურუს, ვის მანტრასაც იმეორებს. И просит у него разрешения, благословения принять прибежище другого вайшнава. და სთხოვს მას ნებართვას და დალოცვას წყალობას, რომ მიიღოს თავშესაფარი სხვა ვაიშნავისგან. Его первый гуру обычно говорит: негодяй, ты пойдешь в ад. ის პირველი გურუ როგორც ესია ეუბნება მას, რომ არა მზად და შენ ჯოჯოხეთ საფარი. И это означает, что ученик был прав. ეს ნიშნავს, რომ მოსწავლე სწორი მართალი იყოს. It's just a joke, you should understand. Шутка, вы должны все понимать. ეს ხუმრობა იყო ყველას ნეგესუნდეთ. Обычно настоящий гуру не возникает с этим никаких проблем, როგორც ეს ნამდვილი გურუს არ უჩნდება არავითარი პრობლემა ამას დაკავშირებით. потому что у них нет никаких материальных интересов по отношению к ученику. იმიტომ რომ მათ არ გააჩნიათ არავითარი მატერიალური ინტერესი მოსწავლის მიმართ. Нет чувства собственности, არ გააჩნიათ არასაკუთრების გრძნობა дает благословение. და ის იძლევა წყალობას. И потом уже нужно обратиться опять вот к этому, к новому кандидату в гуру. და შემდეგ უკვლავ უნდა მიმართოთ ამ ახალ კანდიდატს გურუს Вот, и попросить у него разрешения читать его пранаму мантру. და თხოვოთ მას ნებართვა და წავიკითხოთ მის პრანამა მანტრა. Если тот дает разрешение, то нормально все. თუ ის იძლევა ნებართვას, მაშინ ყველაფერი იგზია. Но после того, как ученик уже получил первое посвящение, მაგრამ მას შემდეგ როგორც კი მოსწავლე მიიღო პირველი ინიციაცია, и у него вдруг возникло
сильное желание и понимание того, что ему другой нужен гуру. То есть, другой гуру его сильнее вдохновляет и лучше приближает к Кришне. და მას უწევ გამოჩნდა გარკვეული გააზრება იმის, რომ სხვა გურუ უფრო მეტად აძლევს სულისკვეთებას და უფრო მეტად აახლოებს კრიშნასთან. Sometimes it happens. Бывает вот это. Вот. То в этом случае это, конечно, уже не лучший вариант. და ეს თქმა უნდა არის საუკეთესო ვარიანტი, но и в этом случае есть выход. მაგრამ ამ შემთხვევაში წარსულს გამოსავალი. Он не должен получать опять посвящение другого гуру, ის არ უნდა იღებდეს კვლავ ინიციაციას ახალ გურუსგან, но он может обратиться к своему гуру, которому он уже получил посвящение, მაგრამ მან უნდა მიმართოს თავის გურუს, რომელზეც უკვე მიიღო ინიციაცია, объяснить ему свою ситуацию. აუხსნას მას თავის სიტუაცია И, как правило, в большинстве случаев, და როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში гуру говорит, нет никаких проблем, გურუ ამბობს, რომ არ არსებობს არაფერი პრობლემა, то есть ты общайся с этим вайшнавом, получай его наставления, შენი ურთიერთი ამ ვაიშნავთან მიიღე მისი დარიგებები, но формально ты будешь оставаться как бы моим учеником. მაგრამ ფორმალურად შენ დარჩები ჩემს მოსწავლედ. Но как бы неформальную твою духовную подпитку будет осуществлять в основном вот этот вайшнав. არა ფორმალურად შენ სულიერ კვებას განახორციელებს აი ეს ვაიშნავი. То есть, и обычно эти гуру, они еще между собой договариваются. როგორც წესი ეს გურუები ერთმანეთს შორისაც თანხმდებიან, Но если ученик просто решает отказаться от инициации, так скажем, порвать отношения с своим первым гуру и получить посвящение второго, то он совершает аппарат очень серьезный. თუ მოსწავლეები წვეთს, რომ გააგაწყვეტოს კავშირი პირველ სულემოწვართან გურუსთან და მეორესთან ცდილობს მიიღოს ინიციაცია, ის ჩადის, ის არასოდეს იქცევა, ის აპარატას ჩადის ამ დროს. И последнее, о чем стоит упомянуть, что отношение ученика с гуру – это не какой-то такой, знаете, супермистический процесс. და ბოლოს ისინი საჭიროა, რომ ურთიერთობა გურუს და მოსწავლეს შორის ეს არ არის რაღაც სუპერ მისტიკური პროცესი. Что у гуру есть какая-то волшебная палочка, რომ გურუს აქვს რაღაც ჯადოსნური ჯოხი, которая у него в сейфе хранится. რომელსაც ის ინახავს სეიფში. И нужно так или иначе, чтобы он эту палочку достал, და საჭიროა, რომ ასე თუ ისე მან ეს ჯოხი აიღოს, გამოიღოს იქიდან. коснулся вашей головы и сказал, все, будь чистым преданным. შეეხოს თქვენს თავს და თქვას, რომ всё გახდი შენ ამიერი და წმინდა ერთგული. Кришна према бхакти, ки джай. Кришна према бхакти джай. Кришна! И вы становитесь полностью экстатичным преданным, და თქვენ ხდებით სრულიად ექსტატიკური ერთგული. перестаете ходить по земле, начинаете только парить над ней. წვეთ დამიწაზე სიამოვნოს და თქვენი ბიბლი ვერთ მიწაზე დაფიზე. Это вполне научный процесс. ეს სრულიად მეცნიერული პროცესია. Конечно, чудеса бывают, но რა თქმა უნდა, სასწაულები არსებობს. никто с этим не спорит, это нормально. არავინ არ კამათობს ამას დაკავშირებით, ეს სულად ნორმალურია. Но в основном это процесс основан на том, что ученик очень внимательно и с уважением слушает духовного учителя, მაგრამ ეს დაფუძნებულია იმაზე, რომ მოსწავლე ძალიან ყურადღებით და პატივისცემით უსმენს სულიერ მოძღვარს, пытается глубоко понять суть и смысл бхакти, ცდილობს რომ მათ გაიგოს არსი და მნიშვნელობა ფაქტის, а также как ему конкретно это все применять в жизни, это знание. და ასევე თუ როგორ გამოიყენოს ცხოვრებაში კონკრეტულად ეს ცოდნა. И старается это применять, старается служить. და ცდილობს ეს დანერგოს და იმსახუროს. И вот благодаря этому, да, благодаря вот такому настроению, как раз начинает у него в жизни происходить чудеса. და სწორედ ამ წყალობით ამ განწყობის საშუალებით მის ცხოვრებაში იწყება სასწაულები. В том смысле, что он может получать какие-то откровения, იმ თვალთახედვით, რომ მან შეიძლება დაიწყოს მიღება რაღაც გარკვეული რეალიზაციების. да, что у него духовное желание начинает усиливаться, რომ მისი სულიერი სურვილები უფრო ძლიერდება. он начинает чувствовать вкус,
ის იწყებს შეგრძნებას გემოსი, То есть, вот. Но все это опять же, должно быть в соответствии с наставлениями духовного учителя, его руководством. და ყველაფერი ეს კვლავ უნდა იყოს სულიერი მოძღვრის დარიგებების შესაბამისობაში. Чтобы понять суть их отношения, в заключение зачитаю одну цитату Шрила Прабхупады. იმისათვის რომ გავიგოთ სულტნესნები, Суть этого настроения იმისათვის რომ გავიგოთ и отношения между гуру. ამ განწყობის ან ურთიერთობის გურუს და მოსწავლეის შორის ამ განწყობის არსი, მე წავიკითხავ ახლა წინადადებას. Чтобы заниматься материальной наукой, необходимо обладать определенными способностями. ესა შემობა და სიათა, შემობა. იმისათვის რომ დავკავდეთ მატერიალური მეცნიერებით, უნდა გაგაჩნიათ გარკვეული კვალიფიკაცია И склонностью к исследовательской деятельности. და მიდრეკილება კვლევითი ქმედებების მიმართ. Но успех того, кто постигает духовную науку, წარმატება მათ ვინც შეიცნობს აღწევს სულიერ მეცნიერებას, в большей или меньшей степени зависит от милости духовного учителя. მეტ-ნაკლებად ის დამოკიდებულია სულიერი მოძღვრის წყალობაზე. Духовный учитель должен быть доволен учеником. სულიერი მოძღვარი უნდა იყოს კმაყოფილი მოსწავლით. Только тогда к последнему придет понимание духовной науки. მხოლოდ მაშინ მივა უკანასკნელთან სულიერი მეცნიერების გააზრება. Однако не следует считать, что этот процесс მაგრამ ამისა მიუხედავად არ უნდა თვლიდეთ, რომ ეს პროცესი представляет собой некий мистический акт, რომ წარმოადგენს გარკვეულ მისტიკურ აქტს, в ходе которого учитель, будто волшебник, რომელიც დროსაც მასწავლებელი თითქოს და ჯადოქრის მსგავსად вкладывает духовное знание в ученика, დებდეს სულიერ ცოდნას მოსწავლეში, словно заряжая его электричеством. თითქოს ატენდეს მას ელექტრობით. Истинный духовный учитель ჭეშმარიტი სულიერი მოძღვარი дает ученику аргументированное разъяснение, აძლევს მოსწავლეს არგუმენტირებულ ახსნას, опираясь на авторитетные источники ведической мудрости. ემყარება რა ავტორიტეტულ წყაროებს ვედური სიბრძნის. Ученик же усваивает эти знания მოსწავლე კი აღიქვავს ითვისებს ამ ცოდნას не столько с помощью интеллекта, არა იმდენად ინტელექტის საშუალებით, сколько смиренно задавая вопросы своему учителю и служаемому. არამედ თავდაბლობით უსვავს კითხვებს თავის მასწავლებელს და ემსახურება მას. Это комментарий к Шримад Бхагаватам второй песни, ეს არის კომენტარები შრიმად ბაგავატამის მეორე სიმღერიდან, в первой главе 10 стиху. პირველი თავის 10-6. Вот, Харе Кришна. На этом мы, пожалуй, остановимся. Если есть какие-то вопросы. ამაზე შევჩერდებით თუ არის რაიმე კითხვები. თუ არის როდესაც ის მეკითხვა და სობარია მოსწავლის გულწრფელობაზე სულიერ მოძღვრის მიმართ, კითხვა მიჩნდება თუ რას ნიშნავს და რას შემოიხატება. Эти два выражения вообще Шрила Прабхупада употребляет не только по отношению гуру-ученик, ეს ამ ორ ფრაზას შევაბუდა არ იყენებს არა მარტო გურუს და მოსწავლის ურთიერთობის შორის. вообще ко всему преданному служению, как Прабхупада говорит, что достичь успеха преданного служения нужно искренность и серьезность. საერთოდ ერთგულმსახურებას და კონტექსტია ეს რომ შევდავო რომ ისეთი წარმატებას მიაღწიოთ უნდა იყოს გულწრფელები სულ ერთგულმსახურებაში. Что такое искренность? სერიოზულები. Что такое искренность? რა არის გულწრფელობა? Есть на санскрите такое слово джигьяса.
სანსკრიტში არის ესეთი სიტყვა ჯიგიასო. Джигьяса это означает горячее стремление. ჯიგიასო ნიშნავს ეს ცხელი მისწრაფება, И вот ძლიერი. горячее стремление стать чистым преданным Кришне. ცხელი ანუ ესეთი გააფრთხებული ანუ ცხელი Вот. ძლიერი სურვილი რომ მივიღოთ ალბათ კრიშნა Стать чистым преданным Кришне. რომ გავხდეთ წმინდა ერთგული კრიშნასი. А серьезность означает, что это стремление, оно исходит не из просто каких-то эмоций наших чувств, და სერიოზულობა ნიშნავს იმას, რომ ეს მისწრაფება არ ჩდება რაღაც უბრალოდ ჩვენი გრძნობების და გამომდინარე, а глубоко из сердца, ანუ ემოციებიდან გამომდინარე, არამედ ის ღმერთში გულიდან, где мы и находимся. სადაც ვიმყოფებით ჩვენ. Но увидеть эти вещи просто так невозможно. მაგრამ ამ რაღაცების დანახვა ესე უბრალოდ შეუძლებელია. Поэтому они всегда должны проявляться в определенных поступках в жизни. ამიტომაც ისინი ყოველთვის ნავლინდებოდეს ცხოვრების გარკვეულ გადადგმულ ნაბიჯებში. Поэтому Шрила Прабхупада говорил, искренне и серьезно это тот, ამიტომ შრილა პრაბჰუპადა ამბობდა, რომ გულწრფელი და სერიოზული არის ის, кто готов на себя принять трудности ვინც მზად არის რომ მიიღოს საკუთარ თავზე სირთულეები, для того, чтобы следовать по этому пути, а конкретно указаниям духовного учителя. იმისათვის რომ გაყვეს ამ გზას და კონკრეტულად სულიერი მოძღვრის მითითებებს. Причем не один раз, а постоянно. თანაც არა უბრალოდ ერთხელ, არამედ მუდმივად. То есть, если преданный демонстрирует вот эту вот свою готовность и решимость, თუ ერთგული დემონსტრაციას ახდენს ამ ზაობის და თავის გადაწყვეტის უნარიანობის, это означает, что у него есть эта искренность. ეს ნიშნავს იმას, რომ მას გააჩნია ეს გულწრფელობა და სერიოზულობა. Это вот самое главное для того, чтобы понять, насколько искренне и серьезно. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ისე რომ გავიგოთ რამდენად გულწრფელები და სერიოზულები ვართ. То есть есть указания гуру или указания Прабхупады, ანუ არსებობს მითითება გურუსი და мититება პრაბჰუპადასი. и вот если мы им следуем, Да. причем тем, да, стараемся, და ჩვენ თუ მიყვებით მას და თანაც ყველას и преодолеваем трудности, как бы трудно не было нам, но мы все равно пытаемся следовать. და ვლახავთ ამ სირთულეებს, ამიტომ სირთული არ უნდა იყოს და ჩვენ ვსწრებთ გავყვეთ მას. Причем иногда может не получаться, და თანაც ხანდახან შეიძლება გამოგდიოდეს ამ მომენტებში, но мы не бросаем. მაგრამ ჩვენ არ ვტოვებთ. То это означает, что какая-то искренность и серьезность внутри. ეს ნიშნავს იმას, რომ გარკვეული რაღაც სახის გარკვეული წინა და სერიოზულობა და გულწრფელობა ჩვენ გვაქვს. Конечно, искренность и серьезность, она будет проявляться на разных уровнях. რა თქმა უნდა, გულწრფელობა და სერიოზულობა ის გამოვლინდება სხვადასხვა დონეზე. На высоких уровнях она будет проявляться как Рагунат Госвами, დიდ დონეზე ის მაღალ დონეზე ის გამოვლინდება როგორც რაგუნატას და გოსვამის შემთხვევაში, который вообще не хотел тратить время ни на какие материальные вещи, даже связанные с поддержанием тела собственного. რომელსაც არ სურდა რომ დაეკარგა რაიმე დრო, თუნდაც იგივე საკუთარი სხეული, მატერიალური სხეული შენარჩუნებისთვის. Поэтому одна чашечка пахты раз в 2 дня ამიტომაც ერთი ჭიქა ესე ვთქვა და დონის არის შტრატი გრეში, вот весь его рацион, ეს იყო მთელი მისი რაციონი. спать 1,5 часа в день максимум ძილი საათნახევარი დღეში მაქსიმუმ. и поклоняться исключительно Шримати Радхарани. და მსახურება უშუალოდ შიმატი ათარანის. Другие, даже если это другие гопи из Вриндавана, Чандравали, თუნდაც ეს სხვები იყვნენ სხვა გოპები ვრინდავანი, ჩინდრავანი, მაგრამ თვისთვის არა. вот это высочайший уровень искренности и серьезности. ეს არის უმაღლესი донე გულწრფელობის და სერიოზულობის. Если что-то подумал не так, да, თუ რაღაცა ისე არ იფიქრა, сразу там пост на несколько дней. ეგრევე მარხვა რამდენიმე დღე. Просто от одной мысли, да? ერთი გაფიქრების გამო. Но в нашем случае, много случаев таких было, когда
какому-то воздушному Вайшнаву просто приходила какая-то мысль, ему становилось стыдно. ესეთი მრავალი შემთხვევა იყო, როდესაც რომელიმე ამაღლებულ ვაიშნავს რაღაც ფიქრი გაუგაჩენია და მას შეეცვენია. Мадавендра Пури, მადავენდრა პური, მაგალითად. когда он пришел в храм Гопинатха, Ямуни, როდესაც ის მოვიდა გოპინათას ტაძარში იამუნაში, он увидел, как ему предлагает особо вкусный пир латвийский. მან დაინახა იქ როგორც თავაზობენ მას განსაკუთრებით გემრიელ ქირს, ტკბილბილს. И у него мысль просто возникла, вот, неплохо бы попробовать, чтобы потом для своего гопала приготовить. მას მოვიდა ესეთი ფიქრი გაუჩნდა, რომ კარგი იქნებოდა, რომ გამესინჯა იმისათვის, რომ მე ჩემი გოპალას მომზადებინა. И потом он подумал, так это еще не предложено, это еще плохо, я уже думаю, как наслаждаться этим. მან იფიქრა, რომ მე ეს ჯერ შეთავაზებული ხომ არ არის, მე კიდევ უკვე ფიქრები მაქვს, როგორ დავტკბემით. Он подумал, это аппарат, и он ушел там на рынок, уже было поздно вечером, сел там под телегу и решил всю ночь поститься и повторять святые имена. და მან თქვა იფიქრა, რომ ეს არის აპარატხა და მე წავიდა ბაზარში დაწვა ეტების ქვეშ და მთელი ღამე მარხულობდა და არის იმეორებდა წმინდა სახელებს. Чтобы искупить это оскорбление. იმისათვის გამოესყიდა ეს შეურაცხყოფა. Но это не наш уровень. მაგრამ ეს არ არის ჩვენი დონე. На нашем уровне искренности, серьезность проявляется в том, что ჩვენს დონეზე გულწრფელობა და სერიოზულობა ვლინდება იმაში, რომ мы, борясь со сном, რო повторяем 16 кругов, все равно ჩვენ ძილის ბრძოლაში ჩვენ მაინც ვიმეორებთ 16 წრეს. когда выходим на Санкиртну и видим, что там какая-нибудь сдобная булочка, როდესაც ჩვენ გავდივართ საკიტნაზე და ხედავთ იქ რაღაც გარკვეულ გემრიელ ბულკს, очень хорошо пахнет. ძალიან კარგი არომატი აქვს. Мы думаем, нет, там яйца, не буду. ჩვენ ვფიქრობთ, რომ არა, იქ ყვიცხია, მე არ მივიღე მას. То есть мы это говорим даже несмотря на то, что никого из преданных рядом нет. და ჩვენ ვამბობთ მიუხედავად იმისა, რომ რაშემ არავინ ერთგული არ არის. Не то, что перед преданными мы говорим, так, нет. არა თუ ერთგულების წინაშე ვამბობთ ჩვენ, რომ არა. Когда преданных нет, мы думаем, როდესაც ერთგულები არ არიან, ჩვენ ვფიქრობთ, რომ Вина заключается в том, что мы стараемся следовать садане, стараемся проповедовать. ეს მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ვცდილობთ გავყვეთ სათანას და ვცდილობთ რომ იქადაგოთ. Стараемся не ругаться с вайшнавами. ვცდილობთ რომ არ ვეჩხუბოთ ვაიშნავებს. Ну, по крайней мере, не драться. ну მინიმუმ არ მოკლედ მშვიდობით რომ არ ვეჩხუბოთ ვაიშნავებს. Не обзывать их нехорошими словами вслух. არ ვეძახოთ ცუდი სიტყვები ხმამაღლა. Хотя бы мне иногда может проскакивать. შევაჭუაში ხანდახან გამოძრეს. Этот дятел опять лекцию выкинул. амбиция მისო გაწელა ლექცია. У меня уже важное сообщение пошли там. ну მნიშვნელოვანი შეფიქრება მინდა სვარფას. Вот в этом на нашем уровне проявляется искренность. და ამაში ვლინდება ჩვენს დონეზე სერიოზულობა და გულწრფელობა. Нужно много времени, да. У меня есть вопрос. მე მაქვს კითხვა. Я немножко в сомнении. მე ცოტა ეჭვები მაქვს. Поскольку мы сегодня как раз закончили очень большой блок. ჩვენ ახლა დავამთავრეთ ჩვენამდე ჩვენი ძალიან დიდი ბლოკიო. Нам нужно экзамен пройти. ჩვენ და გავიაროთ გამოცდა. И, во-первых, нужно выбрать день для экзамена, когда максимум из вас по количеству могут присутствовать здесь лично. პირველ რიგში უნდა შევარჩიოთ ესეთი დღე, როდესაც მაქსიმალურად, რაოდენობით მაქსიმალური თქვენგანი შეძლებს რომ უშუალოდ აქ იყოს. То само по себе уже может быть. რაც თავისთავად უკვე შეიძლება არ იყოს მარტივ. Но еще одна сложность заключается в том, что сейчас начинается марафон. და კიდევ ერთი სირთულე მდგომარეობს იმაში, რომ ეხლა იწყება მარათონი. И обычно во время марафона мы приостанавливаем все образовательные программы. როგორც წესი მარათონის დროს ჩვენ ვაჩერებთ ყველა სასწავლო პროგრამას. Чтобы не отвлекать преданных от проповеди. რომ არ გაუფანტოთ ყურადღება ერთგულებს ქადაგებისგან. Это также желание Махараджа. ეს ასევე არის სურვილი მაჰარაჯის.
Поэтому у нас в течение месяца, ну, то есть не будет занятий. ამიტომაც ჩვენ ამ თვის მანძილზე არ გვექნება კვეთილები. Но тем не менее экзамен нужно провести, потому что через месяц вы все забудете. მიუხედავად ამისა, გამოსვლა უნდა ჩავატაროთ თუნდაც ეს თვის შედეგად თქვენ ყველაფერი В лучшем გავიცნობთ. случае вы запомните эту шутку про Глисту. საუკეთესო შემთხვევაში თქვენ დაიმარცხოთ ამ ხუმრობად გლისტების შესახებ. ჭიები მუცეშუალი. Через месяц. Остальное вы уже не будете помнить. ერთი თვის შემდეგ დიდი ნაწილი უკვე აღარ გემახსოვრებათ. Поэтому как-то нужно будет, ну это же мне попытаться договориться с Махараджем, чтобы он дал нам разрешение еще один раз встретиться. ამიტომაც უნდა მე შევეცდები რომ მივიღონებათ მაჰარაჯისგანო ჩვენ ერთხელ კიდე შევხვდეთ. Но вам нужно подумать, в какой день. მაგრამ თქვენ უნდა დაფიქრდეთ имазе თუ რომ მე დღეს შეგიძლიათ შეკრება. Желательно, чтобы, конечно, это не препятствовало распространению книг, что будет. სასურველია რომ ეს არ წინარაღობდეს წიგნების გავრცელებას ისინი ვინც ავრცელებენ მათ. Поэтому это между собой обсудите в ближайшее время, лучше сегодня. ამიტომაც ერთმანეთში განიხილეთ უკიდურეს იქნება დღესვე. Свяжитесь там с фото. გაუკავშირდით ოთოს. ოთოს Это мое послание, my small message to you. It's not necessary to do just now, that particular moment. კი, ხო, ავასადვარ. If it's convenient for you, you can do it just now. მამაჩემ ამიცაკო. მოკითხვა ჯივა გოსვამის. არეგო, თქვენგან სალამი და პატივისცემა.არე კრიშნა ჯიმა. Hare პაკლონ იმკაი გურუს. აკლანე. ნისარე ხუი. ოთო შენ როდის ჩამოდიხარ აქეთ? ხვალ. ხვალ, შაბათს იქნები? Это дома, да? იქით აკვირის? ო, სათავაზრო შეიცა. არ ვიცი. ხუთშაბათ მე არ მაქვს. Я не знаю. მე შემიძლია ხუთშაბათი Расписание на вагон. ხუთშაბათი პარასკევი. Смотрит. Не знаешь? იქ დაკვირაში. Я говорю, хотя бы воскресенье. ისე. მაშინ შემდეგ Да. Скорее всего, я думаю, попытаемся договориться на следующую субботу. შაბათს მუშაობ, ხო? ამ შაბათ. ეხლა 7-ში. იქეთ შაბათს არა? Так вот делать, что в субботу она работает, в субботу ночь. А остальные смогут в субботу? Да, начинаем შესაძლებელი რა შაბათსო? მე შემიძლია. Или воскресенье? может. ან კვირას. კვირა შემდეგ. What's about Sunday? Yeah. Next Sunday. Yes. You will be free? Yes. Тогда я постараюсь уже договориться с Радабавой, чтобы вы в воскресенье были свободны. მაშინ მე შევეცდები რა მონტაჟის მოლაპარაკოთ თქვენ კვირას იყო თავისუფლები. ოთო, შენ დაწყობს ხო? ბიჭო, მე არ ვიცი, წინა დღეს ვიცი ხოლმე, მეორე დღეს ვიქნები თუ არა, სადაც ვარ იქ და. Поэтому надо договориться, что были собой. მე ვიტყვი ისა რა ქვია, ანუ ნახე, მაჰარაჯი ორგანიზებს ხოლმე მაჰაკლინიკს რა. Yes. ანუ დიდ დასუფთავებას. It's Sunday, yeah? It's Sunday. But we can ask like Dayananda Swami Maharaj to do it one day before and Yes. all the time Okay. For the Maha cleaning will be this, no problem. I also approach to Maharaj and personally ask him to make exclusion maybe, because other way we have no any better option. Okay, we will try to speak with Maharaj and we will see what happens. Okay. Hare Krishna. Спасибо всем. Диди Мадлова. Thank you very much. Dhanyavad. Different language.